פרשת כי תצא. כי תצא למלחמה על אויביך, ונתנו אדוני אלוהיך בידך ושבית שוויון. როცა გახვალთ საომრად ზედამტერსა თქვენსა, ჩაგაბარებთ მას უფალი ღმერთი თქვენი შინახელსა თქვენსა და დაიმტყვეთ იგი მტყვე მისი. რატომ დაიწერა ასეთი წინადადებით კი თეცე ლამილხამა? არ წერია აქ დავალება? გადი საომრად მტერი დაამარცხე, როგორც არის თორაში ბევრი დავალება. შვიდ ერზე, რომელიც რომ აქ ცხოვრობდნენ ერეთში, სანამდე ჩემოვიდა ჩვენი მამა პაპა, იქ დავალება მოდის სეფერ თორაში პირდაპირ. გადით იომეთ გავალებ მე. აქ არ წერია გავალებთ იომეთ. კი თეცე, თუ გახვედი საომრად. იქიდან დაადგინაკე, მაგრამ ეს ნაწყვეტი ლაპარაკობს მემილხემეთ არე შუთ. არის ომი, რომელიც არის მილხემეთ მიცვა. დავალება გამჩენიდან. მარტო ერთ ჯერ გვიწერია ჩვენ თორაში რომ იცოდეთ ეს. ლაპარაკობ დღევანდლიდან რო გადავხედოთ დღეს, დღევანდელ სიტუაციაში გადამხედველები, რო გადავხედოთ თორაში, რაც ჩვენ ხელშია, რაც გვევალდებულება დღეს, მარტო ერთ ზე გვიწერია მილხემეთ მიცვა. ესეც არ არის ჩვენ ხელში. ესე მილხემეთ ყამალეკ. მარტო ყამალეკის ომი. ეს ჩვენ არ ვიცით ვინ არის ყამალეკი ზუსტად და ამიტომ უფლებაც არა გვაქვს, რომ ჩვენ გავიდეთ და ვიომოთ ყამალეკზე. თუ არ იცი ვინ არის ყამალეკი, მისზე იომებ. მხოლოდ მილხემეთ ყამალეკ, ეს არის მილხემეთ მიცვა, დავალება თორიდან. ესე მას სანედრინი მიშნაში მეორე ფურცელი პირველი გვერდი, ნახეთ რაშიში ადგილზე. შვიდი ერები, რომლებიც რომ იეშუაყმა გაანადგურა, ესეც იყო მილხემეთ მიცვა იმ დროში. გამოჩნდა რომ დღეს ჩვენ რო გავიდეთ და მადლისთვის ღმერთის დავალებით ვიომოთ, არა გვაქვს ეს დავალება. რომ ყამალეკი არ ვიცით ვინ არის, ჩვენ ხელში არ არის მათი განადგურება, მარტო მაშიახი მიხედავს მაგათ. მეორე, შვიდი ერები, სადაც რომ ჩვენ ვცხოვრობთ ერეთში, ეს უკვე იეშუამ გაანადგურა, დაიმყრო ეს ქვეყანა, ჩვენი არის უკვე ეს დედამიწა, ასე რომ აღარ არსებობს ეს მიცვა, რომ ამ შვიდ ერიდან არ დატოვოთ არავინ ცოცხალი. არ არის ეს. მაშინ კი იყო დავალება. თორაში წერია. და იქნება თუ თქვენ დატოვებთ მათ, იქნებიან მაგენი თქვენთვის როგორც ჰეკლები. შეგერჭობიან მუდმივად გაგამწრებენ. ნახეთ იქ ორახაიმის პირუში. მაგარი სიტყვებია. ეს დაუჯდაო ჩვენერსაო ფასათაო. ორახაიმი წერავს იქანა. მაშინ დაუჯდაო ფასათაო, როცა დატევესო ფლიშტიმიო. ისრაელმა შეიბრალა მაინც ერთი ჯგუფი ვინც იყვნენ, მოვიდნენ რაღაცნაირად იეშუაღთან და ვითამ ნუ შალომი გააკეთენ და იეშუაღმაც მიიღო მაგენი და მაშინ დატევა მაგენი ცოცხალი. ვინ არიან ესენი? ესა პალესტინელები დღევანდლამდე ჩვენ ისტორიაში მაგენი არიან სულის გამამწრებლები. დაგიჯდებათო ფასად თორაში წერია ეს. თუ დატევებთ ცოცხლად ვინმეს მაგათ დანაო, თქვენ ვერ მოისვენებთო. და იქნებიან თქვენთვის როგორც ეკლები თქვენ თვალებში, როგორც ლუსმანი შეჩხრილი ტანში, ყოველდღე გაგამწრებენო. აი, ხდება. მოკლედ, დავალება ომში რო გავიდეთ ვიომოთ, როგორც დავალება და მადლი, ეს უკვე აღარ გვაქვს ეს ხელში დღეს. რაც კი გაგვაჩნია ჩვენ, ეს არის ომის კანონები, რომელიც რომ თუ მტერმა გამოგიცხადა ომი, დავალდებული ხარ გახვიდე იომო. მაშინ როგორ არის ეს ომი, როგორ უნდა ჩაატარო, რა პირობებში ვინ გავა, ვინ არ გავა, როდის გადიან საომრად, სანედრინი როგორ წყვიტავს ამას, ეს კი გვიწერია და ამას ქვია მილხემეთ არა შუთ, რო შუთი არის. გამოგიცხადნენ ომი, შენც გადი იომე, თავი გადაირჩინე. რატო დაიწერა ამნაირი სიტყვით კი თეცე, თუ გახვედი? გულისხმობს თორა დავით ამერეხს. ოთხი იყვნენ მეფეები, რომლებიც თითო ერთმა, ეს არის მიდრაშ რაბა ეხაზე. მიდრაშ რაბა ეხა. იქანა მაქვს ნახული, წაკითხული. ოთხი მეფეები იყვნენ, რომლებიც ამარ ზე, მაშელო ამარ ზე მოითხოვა ერთმა, რაც არ მოუთხოვნია მეორეს. დავითი თხოვს განჩენს და ეუნება: უფალო, მე რო გავდივარ საომრად, ერდეფა ოივაი ვაშმიდენ. მეო მამეციო საშუალება, დევედევნო მტერსაო და გავანადგურო მაგენიო. ასე ამბობს დავითი შემუელში. დავითის სიტყვებია შემუელში. იქ შემუელ ბეჭდში არის პასუხი პირდაპირ. მე 28 ავწე. გამჩენიც დავით ამელექს პასუხობს და ეუნება: გახვალ შვილო, არ დაბრუნდები სანამდეც რომ ბოლომდე არ დაამთავრებ მტერსაო. რა წერია პასუხში იქ? ვაიაქემ დავიდ მეანეშეფ ვეადლე ხორათამ. რამდენი ხანიო? კი მაგრამ დაადგინა ორი ღამე და ერთი დღე. ომობდა დავითი, სანამ არ მოსპო მთლიანად მტერი, ვისაც მიადგა, არ დაბრუნდა. ესე იგი ჩააბარა გამჩენმა. დავით ამელექმა დევედევნები მტერს და მინდა ბოლომდე გავუსტორდე მტერსაო. ესე დავითი. ასა ამელეხ მეფე ასა გამოდის და გამჩენთან ლოცვილობს და ამბობს: მეო არა მაქვ ამდენი ძალაო, რომ მთელი მტერი გავანადგურო. დევედევნებიო, გავალ ვიომებ, მაგრამ დამთავრები ჩემ დამთავრე ომიო. წერია პირდაპირ ვაირდო ფოთა მასა დედევნა ასა და გამჩენმა მაღლიდანაო შეაშინა მტერიო და ერთმანეთზე ეცემოდნენ, კვდებოდნენ, ეყოცებოდნენ, ასე რომ გამჩენმა გაუმართლა ასას. თუ დავითი გადის და საომრად და მტერიც გაანადგურა, ასა გადის, გამჩენი ანადგურეს მტერს. იოშაფატ ამელეხმა დაიძახა და ამბობს: გამჩენო, მეო არა ვარ გამსვლელი საომრათაო, გამსვლელიც არა ვარო. მე ვისი ძალა მაქვს? წესიერად არ ვიცი ხმალის დაკეება. ენ მიქოახ არა მაქვს ძალა. ლოლირდოფ ველოლა აროგ ენიკოახ. მაგრამაო ერთ რამეს გავაკეთებო. მეო ვიცი კარგად სიმღერა ღოღონიო. დავჯდები და გიმღერებ. გალობებს მოგიყვები და შენ ჩემაგივრად გაანადგურებ მტერიო. ასეც იყო. ვაი ბეახილო ბერინა უბითფილა. რო დაიწყო ღუღუნი, დაიწყო ლოცვა გამართა და გამჩენმა ღელვა ჭერქვა მაღლიდან მტერს დაეცენ ანგელოზები და გაანადგურეს მტერი. ეს იყო მესამე მეფე. მეოთხე მეფე, რომელმაც ყველაზე მეტი გაბედა. ვინ იყო? ხიზკიაუ მელექი. ხიზკიაუ გამჩენს მოახსენებს. არც საომრად გამსვლელი ვარ, არც მტრის დამამარცხებელი ვარ. არც სიმღერა არ მესმის. რა ვქნა? არ მისწავლია. არა მაქვს ნასწავლი ეს ხელობა, სიმღერა. ერთი რაღაცა მაქვს ნასწავლი, შენი თორა. მეო წამოწვევი ამაღამაო, კირია ჩემა მოყვებიო, კირია ჩემა ყალამიტაო და მე ხო შევასრულეო შენ თორაში დაწერილებიო. ხა შენ შეასრულეო შენ თორაში დაწერილიო. რა გაქვს დაწერილიო? თუ შეინახავთ ჩემ თორას, შეგინახავ თქვენ. ჩვენ შევინახეთ შენი თორა, შეგვინახე ხლა შენ. ჩვენ ჩვენი წილი გავაკეთეთ. შენი პირობაც დადექ ვაჟკაცურად. რა წერია წინასწარმეტყველად წერავს. ვაიეცე მალახ ჰაშემ, ვაიახ ბემახანე აშურ. გამოვიდა იმ ღამეს, პესახის ღამე იყო, აგაგის ღამე. ანგელოზი გამჩენის გაბრიელა მალახი და ცემა აშურის ბანაკში გაანადგურა ყველა მტერი. მაშასადამე ოთხი მეფეები ჩამოვყარეთ თქვით აგერ. სხვადასხვანაირად ილოცვილობდნენ გამჩენთან. დავითი, გავდივარ საომრად, მტრის დამარცხებად მინდა თვალით ვნახო. ასა, გავდივარ საომრად, მტერი შენ დაამარცხე. იოშაფატ, არც გავდივარ, არც ვამარცხებ. ვიღუღუნებ, ვილოცავ. მეოთხე ხიზკიაუ, არც გავდივარ საომრად, არც დამამარცხებელი ვარ მტრის, არც ვიცი კომპოზიტორობა და ლოცვა და დიდი ღუღუნი. თორის სწავლა ვიცი მარტო. წამოვწვევი, დავიძინებ და შენ განადგურე მტერი. ესეც მოხდა. ვინ არის ყველაზე მაგარი ამათში? ოთხი იყვნენ. უბრალო გადახედვით, უბრალო იტყვიან ხის გევამერეხი. მას იტყვიან არა, დავითი. რატო? ყველაზე მაგარი არის შენ ომში როცა ხარ. გასული ხარ, ჯერ ძალას გაძლევს გამჩენი და მტრის დამარცხებას შენი ხელით აკეთებ. გაი ეს არ არის სასტაულურად რაღაცა ისეთი მტერი დაშინებულია იმინა შენთან. ხიზკია მამელეხის დროს მტერი დაშინდა ვიდრე გამჩენიდან. არ უნახიათ აქ ომი. დაინახეს რაღაცა სასტაული ფანტასტიკა, რომელმაც ანგელოზმა ორი თითი გაიშვირა, დენი გავიდა ანგელოზის ხელებიდან და წაართვა ნეშამოთები და დამთავრდა. მაგრამ მტრის დამარცხება, რო პირიპირზე ფიზიკურად მიდგომით, ომით, რო არ გეშინია, რო არა გაქვს შიში, კანკალი არაფერი, ვაჟკაცურად რომ მიდიხარ, ომობ დავით ამელეხი. დავიტი გამჩენს თხოვს. მე არ მინდა სასტაულებიო. მამეცი ძალა, დიომო, ამაზე მეტი სასტაული არ არსებობსო. აკეთებდა ამას დავითი. ხელა ძნელი ცადებოდა. ამაზე წინასწარ მეტყობს თორა. ქით ეცენ, როცა გახვედი საომრათაო, ჩაბარებული იქნება შენი მტერი შენ ხელშიდაო. დავითზე გულისხმობს. დავით! შენ გახვალ საომრად და ჩაგაბარა ხელში. დანარჩენმა რა თქვა? გავალ შენი ომე. არ გავალ, სახლში ვიქნები, ვიღუღუნებ. მესამე, მეოთხე, წამოვწვევი. არა. ქით ეცე ლამილხამა უნთანო მეიადეხა. შენ ხელში რო ხედავ, ჩავარდნილი მტერი, დაშინებული მსოფლიო. ყველა უყურებს, ვაიმე რა ერი ყოფილა ეს კაცო, რა ომი და როგორ, რა სასტაული ძალებით? კაცობრიული ადამიანური ძალით, მიდგომით, დაბედებით, დაშინებით, დალანდებით. მეორე დღეს უკვე დალანდებულები არიან შენთან. სასტაულად მომხდარი არ არა, ეს გუშინ მოხდაო გამჩენი შეეწიათო, მაგრამ მეორე დღეს უკვე დაშინებულები არ არიან, მაგრამ შენდან, შენ როცა დაამარცხე, შენ რო იყავი ომში, შენ რო ხარ შიგნით, შენ რო პირიპირზე დაუდექი, და არ შეგშინებია, არც ხმარის და არც სიკვდილის. აი, შენი მტერი დაფეთებულია. ახლა ერთი შეკითხვა არის მაგარი შეკითხვა. თუ არ ვცდები, შაშან შევეხეთ ლიბრეტორაში ამ საკითხს. თუ არ ვცდები. ესე ხო იცი ახლა მოკლედ, მაგრამ კანონები, ომის კანონები არ დაწყებულა დღევანდელ პარაშაში. ილხოთ მილხამა. რა არის, როგორ, რა ფერ, რო გადიხარ საომრად, ეს უკვე დაიწყო თორამ ამის დაწერა წასულ შაბათს. პარაშა შოფტიმში. დებარიმი მეოცე თავი. ქით ეცე ლამილხამა ყალო ივეხა, როცა გახვალ საომრად ზედა მტერსა შენსა, რა დაინახავ ცხენსა და მარქაფოსნებსა,ერსა მრავალსა, რომელიც შენზე მეტია რაოდენობით, ნუ შეშინდები მათგან, რადგანაც რომ უფალი ღმერთი შენი შენთან არის, იგი ამამყვანი შენი ქვეყნისა მიცრაიმისაგან. და იქნება როცა მიახლოვდებით იმართ ომსა. აქ არის დავალება თორის. მიახლოვდეს ქოენი, ქოენ მაშუახ მილხამა. როგორც იყო ქოენ გადოლი, უფროსი ქოენი, წინამძღვარი, საერო ხალხში, რომელიც მუშაობდა იერუშალაიმ ბეთ-ამიკდაშში, ასე იყო დანიშნული ომზე. რა ვრაში წალ. და ვარ, ერთ და იგივე. მთავარი გამოვიდოდა ქოენი და ელაპარაკებოდა ჯამაათს ერთსა და ეგრეთ ეტყოდა. დე ამარა ლეჰემ შემაღ ისრაელ. ო ისმინე ისრაელო, თქვენ ახლოვდებით დღეს საომრად ზედა მტერსა თქვენსა. ნუ შეშინდება გულები თქვენი და ნუ ატახტახდებით და ნუ აჩქარდებით და ნუ შეშინდებით წინაშე მათგან. რადგანაც რომ უფალი ღმერთი თქვენი, რომელიც რომ იარება წინაშე თქვენსა, თქვენთან საომრად თქვენთვის ზედა მტერსა თქვენსა, თანადახსნელად თქვენთვის ის იქნება, რომელიც რომ დაგიხსნის თქვენ. გამოვიდოდნენ მაშინ პოლიციონერები დანიშნულები და გამოაცხადებდნენ ჯამაათში. იქ მაუმრებში დაიტყოდნენ. ეს არის ყორხე ამილხამა. ყორხე ამილხამა მამწყობები ომის, ესე იგი ვინც იყვნენ გამყვანები, კაცინები, კაპიტანები, წამყვანები ომის, ისინი დადგებოდნენ, გამოაცხადებდნენ. ვინც რომ არის ადამიანი აქ, რომელმაც რომ ახალი სახლი ააშენა და ხანუქათ ბაითი არ გადაუხდია, გამოვიდეს ჯარისკაცებიდან გარეთ, არ წავიდეს საომრად. წავიდეს ჯერ სახლს მიხედოს. სახლი აშენებული მოიხმაროს ბედნიერად, შევიდეს შიგნით, იცხოვროს. სხვა დრო მოვა კიდე, მაგრულ საომრად გავა. გამოვიდოდა ზოგი, კი მეიღებოდნენ. გამოცხადდებოდა მეორე დალალი, და ვინ არის იგი კაცი, რომელმაც არ გავენახი და აი ვენახისაგან ჯერ ნაყოფი არ უნახავს. პირველი ვენახი დაწყება ცხოვრების, პირველი ბიზნესი. გამოდი გარეთ შვილო, შენც ახალგაზრდა ხარ, წადი დაბრუნდი. მესამე პარტიას ეტყოდნენ, ვინ არის რომელიც რომ ცოლი შეირთო. მეორას დანიშნულია, ჯერ არ დაქორწინებულა. გამოვიდეს მაგეც, სხვა დროს წადი საომრად. აცხადებდნენ ბოლოში დაიტყოდნენ, ვინ არის კაცი და ადამიანი, რომელიც რომ შეშინებული არისო. შიშარა კაცი ომში არ გვინდა. წადი დაბრუნდით წელიწაო. ესე იგი ყველა გამოვიდოდა სხვა პარტიები, პირველი პარტია, სახლის ამშენებელი, ვენახის დამუგველი, ხო იცი, ეს ქალის მამყვანი, ან შეშინებული მაომრები გამოიყოფოდნენ, გამოვიდოდნენ და ბრუნდებოდნენ. ვინც რჩებოდა ომში, ის გადიოდა. ამას ქვია ფარაშატ ყორხე ამილხამა. ვინც იყვნენ გამსვლელები ხაზიძე ფრონტზე, გამსვლელების გამოცხადებები ეს იყო. რა ბეყაგიმა ბძანეს გემარაში, ასხე ცოტაში. შიშარას რო აცხადებდნენ, მართლა შიშარებზე იყო ლაპარაკი. ვისაც ეშინოდა ხმალის. ეშინია სისხლიც ნახვა, ხმალი გატიტოლებული უვარდება, დაპეტებულია. ასეთი ხალხი არ გვინდა. ერთი დაშინებული ხუთ გააგიჟებს იქანა. გადაბრუნდი უკანაო. მაგრამ გამოვიდა რაბი იოსი აგელილი. არაო, აქ არ არის ლაპარაკიო შიშზე, ფიზიკურ შიშზეო, აქ არის ლაპარაკიო სულიერ შიშზეო. კაცი ვინ არისო, რომელსაც ცოდობრალი ძლევსო. აი არე, შიში აქვს თავის ცოდობრალიდან, იმედი არ აქვს თავის თავიდან, რომ მე გამჩნთან წმინდა ვარ. თუ რამე ცოდო გზდევს ისეთიო, რომ ვერ ახარ სწორად გამჩნთან. დაბრუნდით. თქვენმა ცოდომ ჯარი არ გახვიოს. იმიტომ რო გადიოდნენ დაუკვირდით რა ხდება აქ. რო გადიოდნენ საომრად, ისეთ წმინდა ბანაკი იყო ის ეს ბანაკი, გადიოდა 1000 კაცი საომრად, 1000 ბრუნდებოდნენ. არ იყო მსხვერპლი, არ იყო ჯარისკაცი δεგვეკარგა, ვიღაცა δεგვეჭრა, ვიღაცა გვაკლია. εν ვინც მიდიოდა ბრუნდებოდა. რაფერ ხდება ესე მითხრა? როცა იყვნენ სუფთა. ესე იგი ისეთი გაჩხრიკვა იყო. შენ თუ ცოდო გზდევს. არ წახვიდე. შენმა ცოდომ სხვა არ გახვიოს. შენმა ცოდობრალმა შეიძლება წამოიკრა. შენ დეცე. შენმა დაცემულმა ცოდომ, დამცემა ცოდომ სხვებიც არ გადაიყოლიოს. შენ ტანკში ჟიხარ. შენ რო გაწერია ცუდი, რა დააშავა ოთხმა ხუთმა ბიჭმა კიდე სხვებმა, რომლებიც შენთან ჟიან მაგანა. არ წახვიდე, დარჩი სახლში. ეს არის გემარა. ხლა ამაზე არის აქ არა მსჯელობა, რა ხალისხი უნდა ყოფილიყო ცოდის, რომ იმნაირ ცოდოზე კაცს აბრუნებდნენ. რაც ვთქვა კაცმა ცედაკა არ გამიტანიაო, ცედაკაო. ვაიბარეხ დავით ყვებიო, ვაიბარეხ დავითსაო და ცედაკას არ ვაგდებ ოკუპაშიო. მეო ცოდილელი ვარ გამჩენთანო. რა ცოდ უნდა იყოს, რა ხალისხი უნდა იყოს ცოდის, რომ იმ დამაგვარ ცოდოზე და იმ დონეზე, იმ ცოდის ეტაპზე კაცი რო იტყოდა, აი ეს ცოდო მაქვს მეო. ეტყოდნენ დაბრუნდი გარეთო, გამოდი გარეთო. ნუ შეხვალ, ნუ იომებ, ფრონტში ნუ დარჩები. დადგინა გემარა. რა არისო? კაცმა თუ დაიდვაო ხელის თეფერინიო. და ჯერ არ დაუმთავრებია, ხელის თეფილინი დაიდო და თეფილინი თავის არ აქვს ჯერ დადებული და შუაში ილაპარაკა. საკმარისი იყო ეცოდო, გარეთ გამოსულიყო. თეფილინი ვიდებთ ხელის თეფილინი. რო იდებ ხელის თეფილინს, სანამ არ დაიდებ თავის თეფილინ, უნდა იყო მარტო თეფილინის დადებაში ჩაქსოვილი შიგნით. რა გადებს იცი თავზე, ხელზე? ადამიანმა რო იცოდეს, არის თეფილინის სეკრეტი. ბიჭო, გამჩენი გავიახოლე კადოშ ბარუხუ პირდაპირი კავშირი გაქვს წითელი ტელეფონი გამჩენთან. ეს არის თეფილინი. გამჩენ უკავშირდები. გიგავია თორე ლოცვილობ თეფილინით, ციციტით. მე მიყვარს. ნალოცებ მიყვარს დაჯდომა სახლში აქანა და გემრისწავლაც თეფილინებით. ამას რა ჯობია? ამას რა ჯობია? მარტო როშ-ხოდეში არ ვაკეთებ მაგას რო იცოდე. როშ-ხოდეში არ ვაკეთებ. რატო? როშ-ხოდეში მუსაფის გამო როცა თეფილინი მოვიხსენი, აღარ ვაბრუნებ. არ დაიბრუნება. ესე კაბალაშია, ვინც ახლა ღრმად კაბალაშია იცის რაზე ვლაპარაკობ. მერე მაგის შემდეგ სახლშიც რომ მოხვიდე, რო დაბრუნდე, აღარ ვდებ თეფილინი. იმიტომ არის მუსაფ როშ-ხოდეშამდე მუსაფამდე უკვე დამთავრებული იყოს. თეფილინი რაში, თეფილინი რა ბენოთა, ყველაფერი როგორც არის იადუაღია. განთქმულია. ხოლო მიყვარს, რატო? პირდაპირ გამჩენი ვლაპარაკები. მაგრამ გეუბნებით, გემარას რო ვსწავლობ, ღუღუნობ, ჩემთვის რა მიშნას, არ რა მაპაპურად როგორც მამაჩემი და ასე გვაქვს რაბებიდან მიღებული მიშნის, რო იცი? ქოლ ისრაელ შლაიმ ხელე ყოლამა არბა ბოთნეზიკინ ასე ვსწავლობ, მიშნა, ბაბა სუგია ამნაირად. მიდრაში თავის მანგინა ზოარი თავის სიტყვებით პირუშით და თავის ამას ასე რო ღუღუნობ, სწავლობ, კითხულობ, თეფილინი გადევს. შენ პირდაპირ გამჩენე ლაპარაკები. ეს არის თეფილინის სეკრეტი. ვეზე სოდია ბოკ. მავარია ბოკ. თეფილინში არის მაგარი სეკრეტი სოდი. რატო არის განაწილებული თავის თეფილინი ოთხ უჯრედებია შიგნით? უჯრები, ხო? ცალ-ცალკე. რატო არის ასე? ხელის თეფილინში არ არის. რა არის? ამხელა სეკრეტებია. ამას ნუ ახლა ამის რო არ არის ამაზე არ ვლაპარაკობ, არ არის ჩემი ლიბრეტო ახლა დღეს და მაინც უბრალოდ სიტყვი და ახლა კაცი ლაპარაკობ, თეფილინი ხელის თეფილინი გაქვს დადებული და არა გაქვს დადებული თავის თეფილინი და გაილაპარაკე. რას კი არ ლაპარაკი რა? რა ლაპარაკის კი არა მარტო შანო ღალეხე როგორ ბრძანდით როგორ ახათ ბოდიში წყალი მამართვით ამაზე არ არის ლაპარაკი. კაცმა თუ შენ გვერდში დაიდვა ციციტი, მოიხურა ციციტი და ხმა მაღლა ბარუხ შენ მეიტყადებე ციციტ შენი ამენ ამბობ. უკვე გაფასულებულია შენი თეფილინის დადება, რო იცოდე. ხელის თეფილინი ხო გაქვს დადებული, ხო გაქვს რა კურთხევი? თავის თეფილინს ეხლა უნდა აკურთხო მეორე კურთხევა ამ შემთხვევაში. რატო? უკვე გაფასულდა დადება. ამენი ვთქვი ბიჭო, ამენი რა ვთქვი? ხო არ მილაპარაკნია, ცოლ ხო არ მილაპარაკე, ტელეფონი ხო არ ამიკრიპია, გაზეთ ხო არ წამიკითხია, წყალი ხო არ დამილებია. რა გინდათ ვერ გავიგე. გამჩენის ქებადიდებაზე კაცმა აკურთხა რაღაცა და ამენ გეუნებიან, კი. რაც თეფილინ არ ეხება. იმას თუ შენ ამენ დაუბრუნებ, შენი თეფილის დადება გაფასულებულია. ამ სოდოზე საკმარისი იყო დაბრუნება კაცი დაებრუნებინათ. ახლა სადღაც დარჩა აქანა. კაცი რომელიც ბარუხ შეამარ ლოცვილობდა, ბარუხ შეამარიდან დაწყებული, სანამ ყამიდა არ დამთავრდება, მაქანა რო გაილაპარაკებს, ზოგიერთი რო ტრიალობს და არ ვიცი რა გითხრა. აი წარმოვიდგინოთ, პროსტო წარმოვიდგინოთ, რამდენად შორ ვართ დღეს ამ თაობაში. გამჩენ მაქნას რო დაგვაბრუნოს გამჩენმა ჩვენ და ჩვენც დავრუნდეთ, მაგრამ აშიბენუა შენ გამჩენმა მოგვცეს ჩვენ იმედი რო ექნეს კადოშ ბარუხუს არ მოხდება ჩვენი თასდა. ჩვენ მხარედან რაფერაც მივხედავ თაობას, რაფერაც მიდის, ღმერთმა ქნა მშვიდობა, კაცი კაცს არ გავს, ქალი ქალ არ გავს. ეგ რა ხდება? საშინელება დაიჯერეთ, საშინელება. ზედო მყამორა ადმაცებო იმ რო წერია თორაში ზედო მყამორა ზუსტად ამბავია. ჩვენი იმედით კაცო, თუ გამჩენმა არ ქნა მშვიდობა და არ დაგვიბრუნა ჭარა, რაღაცათნაირად თვითონ რო შეგვიცვალოს ეს ჭკუის კოლოფი და მოგვცეს რაღაცნაირად ზეიდან გამოგვიწება, რო ყველა გამოაღვიძოს ეს თაობა. ხო რა, ძალიან ცუდად არის საქმე. მოკლედ, ეს სალახუთებია, ომის სალახუთები, შოტრიმები, პოლიციონერები გამოაცხადებდნენ, ეტყოდნენ ჯამაათს, ჯამაათო, ეს არის ალახა, ეს ოთხი პარტია ხალხი ბრუნდება, დანარჩენები გადიოდნენ. გეუბნება მერე ალახა, კიდე მოდის დინი. ქითი კრაველ ყირ,. ლეილა ხემყალეა ვეკარათაელეა ლეშალომ. თუნც მიახლოვდით იმართ ქალაქსა საომრად ზედა ემისა. არ გამოუცხადოთ ომი, ჯერ დაუძახეთ მას მშვიდობითაო. დაუძახეთ, გაუგზანეთ, გაგზანილი იკრა ლეშალომ. ვეაი შალომ თაყანე ხა უპატე ხალახ. მშვიდობით თუ გიპასუხა, ჭიშკრები გაგისნა. ერი რომელიც არის შიგნით, შენთვის იქნება სულ ყველანი მოსამსახურედ. ნალოგერს გადაგიხდიან. არ მოკლა, არ შეეხო, მსხვერპლი არ იყოს, სახლი არ დაწვა. გაუთხევდი შვილო. და თუ შენთან მშვიდობა არ უნდა და გამოვიდა საომრად, მაშინ კი შეგიძლია ალკაც დაარტყა. სანამდეც რომ ჩაიგდე მას ხელში და სცემ მათ ვიფიხარებ მაომრებს. მაგრამ ქალები, ბავშვი, პირუტყვი, რაც რომ არის ქალაქში, არ შეეხო არავის. ხასვე შალომ, მაომრები, ვინც რომ იომებს შენზე, იომე შენც. ვინცაც რომ ხმალი არ უკავია ხელში, რა გინდა მათგან? შვილო, მშვიდობის ფასი არაფერია იცოდე. დაუგედი თორა ენი შალომ, რა შალომ. ახსენი ეს პირველი დავალება რა არის აქ ანა? ომის არახოტებში რო გავიდენ უკვე საომრად, სადაც მიადგები და სადაც უკვე ომი იწყება, არ დაიწყო ომი სანამდე შალომ არ დაუძახე. ჩვენ ისრაელებ რამდენი შალომი გვიწერია თორაში თქვი? ჰა? სულ შალომით არ არის ჩვენი სიდური აგებული? ვიწყებთ ქოანიმები რო გლოცამენ ჩვენ იბარეხეხას რო იწყებენ. ვეასწავლე ხა? რაფერად ვარევენ? შალომ. ესეა? სიმ შალომ ამიდაში. სიმ შალომ ვერაღავეტობა. ხოლო ვცვილობთ სამჯერ დღეში. რომ მთავრდება მებარეხეთ ამო ისრაელ, ბაშალომ. მერე აშკიბენუ აბინუ საღამოთი ლეშალომ. ვეაყამიდენუ ლეხაიმ ულ შალომ. სულ შალომი, შალომი, შალომი. უფროს ყალენუ სულ გაჩელობ ეხა შაბათი. სულ შალომ, შალომ, სულ ამაზე აგებული ჩვენი ყველაფერი. შალომი მხელა არის მშვიდობისთვის გამჩენმა თავის სახელი რომ წაიშალოს იმის უფლებაც მოგვცა. ცოლი და ქმარი შუა. მთავარია თქვენში იყო მშვიდობაო და ჩემი სახელი წაიშალოსო, მე ჯანდაბასო. მოყავდათ ქანი ქოენთან და ეჭვებარებოდა მამაკაცს თავის ცოლზე, აიღებდა ქოენი წყალს, დაწერავდა გამჩენის სახელს, გაურვევდა შიგნით. თუ იყო ქაშერი ქალი გადარჩებოდა, ხო ასეა? გამჩენმა მიცა ნება, მაგისი უფლება, წაშალე ჩემი სახელი მშვიდობა იყოს მაგათშიო. მთლიანი პარაშა დაიწერა თორას მშვიდობაზე. მთლიანი პარაშა. მშვიდობისთვის ქმარ და ცოლ და ქმარ შუა რო ყოფილიყო მშვიდობა, მოიტყუილა გამჩენმა ქავიახოლ. აბრაამ აბინუ და სარაზე. სარას აბრამი როცა გამჩენი ეცხადება აბრაამ აბინუს ეუნება, რატო გაიცინაო შენმა ცოლმა სარამაო? ლამაზე ძახაკა სარა ლემორ, რა დაიძახა სარამ, რა თქვა სარამ რა? რა იყო სარას სიტყვები? კაცო, აბრამსაო შვილი ეყოლებაო? აგერა მოხუცებულია ჩემი ქმარიო. გამჩენმა ეს სიტყვა კი არ მიუტანა აბრაამ შენმა ქალმა ასე თქვაო, ჩემი ქმარი მოხუცებული არისო, შვილი აღარ ეყოლებაო, რა ხდება ვერ გავიგეო. ასე ეუნება რას გამჩენი აბრაამ? შენმა სარამ ასე თქვაო? ნუ თუ მეო სარასაო შვილი მეყოლება, აგერ მოხუცდი მეო. რატო შეცვალა გამ? მთლიანი პარაშა სეფერ თორაში, რომ ქმარ და ცოლ შუა მშვიდობა ყოფილიყო. ხელა არის. არის ადამიანები, სად გააღიზიანო, სად ჩამოაგდონო, ალახა, შური, ვარ ვინან, ცოლი, ქმარი, ოჯახი, ძმები, ბა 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 ბა. ამ ხელა უბედურობა ხდება. ამიტომ არის დილაზე რაფერ რომ დელუდებარი. იქანა რა არის, იქანა რა წერია, დაუკვირდი სიტყვა, მახერა სიტყვები არის. არის ზოგიერთი საუბარი მადლი, რომლის ფასიც არ არსებობს. ყველა ამაზე და ყველა მამას გიხდიან კირას. მათ შორის რა არის? ბავა ჩალომ, ვერა დამნახა ბერო, ბერიშლე იშტო, მშვიდობის დამყარება ადამიანთა ადამიან შორის და ცოლ-ქმრის შორის. ჩამოგდება მშვიდობის. ის ფასი არ არსებობს. მაგონდება. მიდრაში ნახული მაქვს, მიდრაში არის ესე, მიდრაშებში. რაბი მეირ ბალან ესე წერია. დარაშობდა ხო იცი დარაში და 2-3 საათი თავისუფლად. მაშინდელი დრო სხვა დრო იყო. პარასკევ ღამესაც დარაშვებდნენ, პარასკევ ღამესაც. და ჩვენი ბარუხ ჰაშემ, ქურზინება დარაშვები არ გვაკლია. ჩვენ ჯამაათებში ბარუხ ჰაშემ, ახლა შაბათს 2 საათი დიბრეთო რა, ნორმალული არის, ყველაზე უმცირესი. შაათაინ დიბრეთო რა შაბე და ხო და მერე კიდე მე ცალკე ხო ვატარებ კიდე ალახოთები ისე უკვე შელოთ, შალოთ უჩუვოთ, ყველანაირი ხალხია იქანა, ხასიდი, ლიტაი, აშკენაზი, სეფარადი, გრუზინი, აბა ივრიტულად. 3 საათი დარაში ტარდება ქიმატ ყოველ შაბათს. თითქმის ყოველ შაბათს. იყო დროები 6 საათს ვატარებდი. ძალიან ის დარაშები, 5, ესე სულ 6 საათი, 6 საათი ნახევარი. განთქმულია. მთელმა ჯამაათმა იცის და ახსოვს კიდევ დღევანდამდე ბარუხ ჰაშემ, იმდენი ხალხი იარებოდნენ და ბარუხ ჩემი თალიბები ყველანი, ვინც ჩემ ბავშვობა ჩემთან იზრდებოდნენ, ყველას ახსოვს ძალიან კარგად. ეს ამბავი დღევანდამდე მიხსენებენ, რაბიო, სად არის? რა არის 3 საათიო? 6 გაქვს დარაშები მახსოვსო, რომ მოვიდოდი ლოცვაზეო, პირველი ნახევრიდანაო, 7 და 30 წუთი იყო რომ მთავრდებოდა დარაში. ასე იყო მართლა. ასე იყო. ასე იყო. მე იომ ტով პესახ, იომ ტով რიშონი პესახი აბა, თალი იმის დანიელის დარაშები, რა ამბავი იყო იცი? რა ამბავი იყო? შირ ჰაშირიმი, დანიელი, რუთი, ასე იყო სულ. 6 საათი მინიმუმ. 6 საათი ნახევარი ნორმალური იყო და ზოგჯერ მაგ ეს ჯამათში ნათქვამი, სეღოდაშერიში შაბათი მოხდებოდა, სეღოდაშერიში ჩემზე იყო სვაცოდო, დარჩით ადგილზე, იმიტომ ხედავდი რომ ჯამათის მხიარული იყო მაგრად. მაგრად. არის ზოარში მასეთი რაღაცა, როცა ჯამათი და ეს დებრეთორა ღმათ და ჯამათი მომსმენიც და მოლაპარაკეც სიამოვნობენ, ჭამათ ეთვებათ. სულიერი ძალა როგორც ნაკვები სიცოცხლეში, ესე ფიზიკური ნაკვები ნაჭამი, მაგენაბრა მოყავს ესე. ვიღოთ ფესა, გადაწყვეტილი არის, არა ხარ ზოარი სიტყვებია განთქმულია. მოკლედ, რაბი მეირი დარაშობდა შაბათ ღამესაც. იყო დრო აქ რა მე ვდარაშობდი აქ ჩემ სამეზობლოში, ჩემ სახლთან 3 წელიწადი ვდარაშობდი შაბათ ღამეს. იმის გარეშე რასაც ვდარაშობდი ჩემ ჯამაათში როც. ახლა მარაკოელებში არ ვდაგია. განთქმულია ეს ყველა მიცის. 3 წელიწადი ვდარაშობდი 2 საათი ყოველ შაბათ ღამეს დარაში ტარდებოდა და რა ხალხი ესწრებოდა, იცი? გადაპიპინებულ ამბობენ საქართველოშიო ლოცვებსაო ასყიდებოდა ხალხი აქ კოშკებიდანაო, აი ამბავი იყო აქ. მართლა? ზერიადოა, განთქმულია. მთელი ჯამაათი გასო დღევანდამდე. რა მიზეზია, მერე რაბის გამო მივატევე, მაგ რაბის გამო რაღაცა მოხდა, მაგარა გეყარა ცოლ ოჯახ რაღაცები მოხდა და მე არ მემეწონა რაღაცები და ამიტომაც მივატევე მაქანად გაკვეთილის ჩატარება. მხოლოდ ასე იყო, ესე იყო პარასკევ ღამესაც დარაში რაბი დარაშობს რაბი მეირი, მაგარი დებრეთორე ყველაფერი და ერთი ქალი რომელიც რაბის დარაშ ესწრებოდა, ცოტა შეაგვიანდა, სახლში გვიან დაბრუნდა, რაბი იდარაშა და მამაკაცი ეკითხება, სად ბრძანდებოდით ქალბატონო და რაბი მეირის დარაში მოვისმინეო, რაბიო დარაშობდაო და შენ მამაღამაო სახლში აღარ დარჩევიო. კაცი ეუბნება. პრინცი კაცი იყო ცოტა და რაბი მეირიო, გაბრძანდი ახლა სახლიდანაო და არ დაბრუნდი აქანაო, სანამ რაბი მეირსაო, იმ რაბი მეირსაო, ვისის დარაში გესმოდაო, სანამ არ ჩააფრთხებო სახეშიო. ხო ხო იყო, ხალხი იყო მე იცოდე, ყოველ თაობაში მოშე რაბინუს დროშიც იყო. ყოველ თაობაში იყვნენ ერთი ორი ასეთები. ყოველ თაობაში, აი ხედავ აქ რაღაც. ისე ძულდა რაბი მეირი და რაბი მეირი სანამ არ ჩააფრთხებო სახეშიო, სახლში არ დაბრუნდები. წავიდა ამ ქალმა საწყალმა. მთელი ღამე გაათენა გარეთ. საწყალმა, სად წავიდოთ, შაბათ ღამე არის. ღამის 11 საათი, 12 საათი იყო, რომ ამბავი ხდება, ქმარმა გააგდო სახლიდან, წაიყოლია საწყალმა რაღაცა პატარა და გავიდა და გარეთ კარებთან მთელი ღამე და მერე დილა გათენდა. სალოცავში, საქალებოში მოდის და ყველა უყურებს, რომ ეხ არის თვალები რაღაცა რა ხდებაო და ქმარმა გამაგდო ასეო. მოუყვა თავის ამხანაგებ ქალებს. რაბი მეირ ანგელოზი ეცხადება ამაღლიდო და ეუბნება რაბი მეირ შენეო წუხელიო დარაში რო ჩაატარეო ერთ ქალსაო ფასად დაუჯდაო. პრინცი ქმარი ყავსო და მოუყვა ანგელოზმა ყველაფერი რაბი მეირ და იქ ეხლა ზეით არის საწყალიო მთელი ღამე უზილარი არის და აქ მოკლედ მოიგონა რაბი მეირმა. მოიგონა რა მოიგონა? ქონდათ რაღაცა მაშინაც შელოცვები იცოდა შელოცვები. ხელში საქართველოში ხო იცოდნენ რა ბავშვი როცა ცოტა შეუძლოთ იყო რაღაცა, აბა რაბისთან მოვიდოდნენ შელოცვაზე, ან რაღაცა ქალები იყვნენ შემლოცველები რა იყო ასეთი რაღაცა და. რა ბიბიერმა მოიგონა თვალი მტკივა, თვალიო და შემლოცველი ქალი ხო არავინ არ არის, მე მგონი ვიღაცა არის ზეითაო, ამბობენ რომ კაი ისა აქვო და რა ჭირდებოდა მაშინ ლოცვა ჭირდებოდა ბოდიში და ის ფურთხი რაღაცა უნდა წეესვა ვითა რაღაცა ასეთი და მოიგონა რაბი მოიგონა. ამანაო თუ რო შემილოცოსო მორჩებიო და ოძახ ამ ქალი და ამ ქალი უნება ძალიან გთხოვ გავიგიო შემლოცველი ყოფილხარო ცოდნებ და რაღაცა და თვალი მტკივა ცოტა გამოპერილი მაგრამ რაბიო ბოდიშიო მე არ შემიძლია ამას მე გთხოვ მაგასაო კაცო მე გთხოვ ეს არის ჩემი წაბალიო და ამ ქალმა აიღო და ასე წადიო და შენ ხმარ უთხარიო შენ დამავალიო ერთხელ ჩაპურთხებაო და მე შვიდჯერ ჩავაპურთხე რაბისაო დაბრუნდი შენ ოჯახშიო. ესე იგი რაბი იმღერა რო ახალგაზრდობის პატრონი ბრძანდებოდა მშვიდობისთვენას არ აკეთებენ. მშვიდობისთვენას არ აკეთებენ. თავის თავი აიგდო, თავის ყველაფერი ადამიან რა. რატო? გამჩებმა თუ აიგდო მისი სახელი და ჩემი სახელი წაშალეთ მშვიდობისთვის. საუბრად გადიხარ დაუძახე მშვიდობა ჯერე. პირველ საკითხი ეს არის. მაგრამ თუ მშვიდობით არ გიპასუხენ, გადი და იომე ვაჟკაცო რა. თუ შეშინდები? მაგრამ ნუ შეეხები ხეებს. ხეს არ შეეხო. შიგით რაღაცა ნეფეში არის. თუ არის ნაყოფიანი ხე. რო თხრიტეტეცა. საქართველოში რაბები თუ დაუკვირდები რაბები. როცა წყალ დალებენ წყალ, მე ეს დაკვირვებული ვარ მამაჩემზე ყოველთვე. წყალ როცა სვამს, ჭიქაში წყალ როცა ჩაასხამს, აიღებს ცოტას და გადმოასხამს. პასტაიანად ყოველთვის. რა არის მიზეზი? მე მეგონა ყოველთვის ეს იყო იმიტომ რომ პირიდან პირზე ხო იცი რაღაცა ვიღაცამ დალია. არა, ახალი ჭიქაც რო იყოს, სუფთა, ბროლი, გაწმენდილი, გამოტანილი, ეხლა ახალი ვაფშე, მაინც ისე აკეთებს ეგ კაცი. რატო? ესე კაბალაში წერია. რატო? მე წყალშიც ეშ ნეშამოთ ვიფნი. ჩვენ რო ვაკუთვნებ შეაქონია ვიდვა რომ ნეშამოთები რომელი ნეშამოთებიც არის შიგნით, ამას ვარჩევთ. ინეშამა დავიხსენით ჩვენ, დავიხსენით, ეგ გამოგვყავს თავის პრობლემებიდან და ამ კურთხებაშია ძალა. რას ვაკეთებთ, რომ ნეშამამ არ დაგვაზარალოს რაღაცა და პატარა ცოტა დავაქცევთ, პატარათი ცოტას დავაქცევთ, შეიმიეშ ნეშამა შენ იმცე თუ არის შიგნით რაღაცა ნეფეში რაღაცა, გაყვეს იმ წყალსაო. ეს მე მეთქა თუ წაკითხული მაქვს პირდაპირ. ამას წერავს რა მიერ პაპირასში. კუბალაცუმ მითალმიდა, მითალმიდე, თალმიდე შენ არ იზარ. მეგორაშ? აშოთე მაინ იშპოხ მეატ შელოინა ზეკ მეანე შამოთ ამე გულგალოჩა. ხლა ასე, ხე ნაყოფიანი ხე. არ შეეხო. იქანა ნეშამოთები არის, შამა ნეშამოთ. შენ რომ მოწყვიტავ, სიცოცხლეს უკარგავ. ვაი თუ ნეშამა მოწყდა ადგილიდან. საცოდავი ნეშამა. ყველაფერში არის რაღაცა ნეშამოთები. ადამიანი შრომა რო შეცოდა, მსოფლიო აირია, რო იცოდეთ რა არის ეგ. სანამ ადამი შეცოდებდა, ხე არ არსებობდა ამ ქვეყნად, რომელსაც ნაყოფი არ ქონდა. ყველა ნაყოფიანი იყო. ჩვენ რომ ვამბობთ სამოთხე დაბრუნდება განყიდილი მას შეხის მობრძანებით. ქოლა ეციმ ითნუფეროთ. ყველა ხე იცოდეთ ნაყოფ იცემს. მას შეხის მობრძანების დროს ისეთი ხე ხეები გამოჩნდება ამ ქვეყნად, ისეთი ნაყოფი ხილი, რომ მის დღემ არ გვიჭამია. ესე ყველაფერი ანანასი ეშ, საბრეს ხო არის? ზე, მიშმეშ, აი, ვის რა უყვარს? თენი! ხლა, ყონა არის. თენი, კაი ლეღვი ბედნიერი, აი. ბიჭო, იმნაირ რაღაცები ნახავთ. მაშიახ რომ მობრძანდება. იმნაირ ხილობას ნახავთ, რომელიც განყედელში არის მარტო დღეს. არის კი, განყედელში არის. და ყველამაზნეზეც იყო მაგე ადამიანის დროს. ადამიანის დროს იყო შაბათი კი, შაბათ ჭამდა. ბედნიერად ყველაფერიდან ისიამოვნა. განყედელში იყო, დაულაგა ანგელოზებმა, ადრიანად, მოკრეფილი ყველაფერი ხი, ხე, რაც არსებობდა ყველანაირი. კიდე ერთ დროს იყო, თუ იცი როდის. ისრაელი გამოვიდა ისრაელი ეგვიპტედან. წყლებში რო შემოდიან მეწამულის ზღვაში, იამ სუფში. შიგნით ნაყოფი დაუმზადა გამჩემა. რა ნაყოფი იყო? განყიდნის. რაც ხე არსებობს, ყველამზე არსებობს და ადამ არიშონის დროდან ყველანაირი დაუმზადა აქადოშ ბარუხო. აი, მაშინ რო ბრძანდება დაბრუნდება ეს იქეთ. ახლა დღესე ყველაფერი გილგულში არის. ადამ არიშონის სოდომ ნეშამოთებიც დაკარგა. ბევრი ნეშამოთები, რომელიც იყო კედუშაში, სიწმინდეში, სულები დაიკარგა. უწმინდურმა ძალებმა ჩაიგდენ ხელში, დაიპყრენ. ზენიცა ეცლამ ბაიათ. ზენიკრან ნეშამოთ აშუკოთ. კაბალაში ესე ქვია მაგას. მორჯულებული რომ მოდის, მორჯულებული. და მოდის და უნდა მორჯულება თვითონ თავის ნებით. რატომ მოდის? მეფოზება სიდან მოდის კაცო? ქენ, სიდან მოდის რა? ბიჭო, შენ ხარ დაბადებული ხარ რუსეთში. რუსი ხარ, რუსად გაზრდილი, ხო? კაიობ რაღაცა გვარის ხარ და მოვიდა და მორჯულება მინდა ბედინში მოითხოვა აქ. რა მოგიყვანა, მეკითხებით? რა მოგიყვანა, რა გინდა? ჩვენთან რა საქმე გაქვს? თქვენი რწმენა არის მართალი რწმენაო. მე მივედი ამ რაღაც მონაწილეობა. და ხედავ, რომ ადამიანი ლაპარაკობს ხაშრად, გულით, ცრემლებით, ტირილით, უარ ნუ მეტყვეთ. მე მიღეთ. დამამადლიანეთ. იცი, რო ნახო ვაფშე ზოგჯერ ხედავ რომ ის ისე სუფთა არის. ისე სუფთა არის, უარ ვერ ვეტყვი. და მართლაც არ ვიტყვი უარ. და მივიღეთ. როცა სიმართლეს უყურებთ, არა პრობლემა. თან იყო დანიშნული იყო ვიღაცა მოთა ყველამზე. შეეშვა თურმე იმასაც. არა, არავით არ იყო, მე მარტო მივიღე რწმენა ასეო და რწმენა რასაც ამბობს ასე იქნება დამტარდა. თუ მორჯულდები შენეც კიო. თუ არაო და მე უკვე ვაფშე ახლა მეორე თი გიხსნება. ის იმასაც უნდა რატო ამის გამო იმასაც უნდა ამაზე გვაქვს უკვე მივიღოთ. სიტყვაზე ვლაპარაკობ. სიდან მოდის ეს მორჯულება? გამოღვიძება. იმიტომ ეს არის ნიშამოთ აშუკოთ. კედუშიდან იყო წაყვანილია, ჩაგდებულია იმათ ხელში, სიტრა ახარას ხელში და ეხლა ბრუნდება. არის ზოგჯერ იმ ნეშამას არ აქვს იმხელა ძალა. თვითონ რომ გამოიღვიძოს, თვითონ. მოისმენ ხა მაგარ სეკრეტ გეტყვით. და ეს არის სეკრეტი პარაშატ ქითეცეს ლამილხამა იეფათო არის სეკრეტი. არა აქვს. არის ადამიანში რაღაცა ნეშამა ჩასაფლაებული შიგნით სიღრმეში და ეს ნეშამა ვერ იღვიძებს თვითონ, ის ძალა არ აქვს, რომ ის ადამიანიც მოიყვანოს იმ მეორე რომელი ნეშამა ხო არის არეული შიგნით კადოში ტამე ერთად ლო ლოგო ვერ ალავ. მაგრამ როცა ჩამოივლის იქანა ვინმე კადოში ნეშამა, როგორც მაგნეტი გინახია მაგნეტი. მისი ნეფეში, კედუშის ნეფეში ეკრება იმ მეორეს. აფერ წერია შეხემ ბენ ხამორზე. ვათიდბაკ ნავშო ბედინა ბათიააკოვ. ლოკატუ ვაიდბაკ ბედინა. არ წერია და მიეკრა შეხემ ბენ ხამორი დინასაო, რა წერია იქანა? მისი სული მიეკრა. სული მიეკრა, კი, სული მაგნეტივით. რამა? მაგაში ვისი ნეშამა იყო შიგნით. შეხემ ბენ ხამორში. რიბი ხანინა ბენ ტერადიონ. აბა. ვეარეც ინე რეხავათ იადაიმ ლიფნემ რეხავათ რა შეთებოთ? რიბი ხანინა ბენ ტერადიონ. სტომერეთ იქ იმ წმინდურობაში, უბედურობაში ჩასაფლაებული მაგარი ნეშამა ამხელა კადოში თანა. ნეშამა როცა დაინახა კადოში ნეშამა დინა ბათიაყაკო ბათი ბაკნავშო. და აღარ უნდა მიტეება. კი არა, კი არაფერი მომხდარა, ხალხი ადამიანი ხალხი ვერ იგებს, ბოდიში რას ვლაპარაკობ. მაგრამ ეცე მზე, რო უწმინდური ადამიანი ეკრება ასეთ ადამიანს, ამას ქვია გაუწმინდურება მისი. სინამდვილეში ბოლოში მოიყვანა ცოლად. შვილიც ეყოლა მაგიდან დინას. აბა? დიდი ამბავია, არ გეგონოთ. ვინ იყო მის შვილი? ასენათი. დინას ქალიშვილი ვინ იყო? ასენათი. ვინ იყო ასენათი? იოსეფის ცოლი. სიდანაც მოდის იოსეფის შვილები, მთელი შამამავლობა. ესე იგი, აქ ბევრი სეკრეტებია. და ამას ეხლა სიდან უნდა იცოდე ეს ჩამოიარა და უცბად მეეკრა სული სულ მართალია. ეს მართლა კედუშა ეკრება კედუშას და ხდება 30. შენ ჩამოიარე რაღაც ადგილს და ვიღაცამ გაგიციო. არის უნდა მიზღები შენ გინახია. გეგესაუბრა და ხედავ რომ რაღაცა არის დამაკავშირებელი გაქვს ამ ადამიანთან. გრძნობა გაქვს, გრძნობა. რომ რაღაცა ბიჭო გიზიდავს ამასთან ლაპარაკი გინდა, მეგობრობა, საქმე ბიზნესი. რატომ? სიდან მოდის ესე? იმიტომ თქვენი ნეშამოთები დამაგვარები არიან რაღაცა დროდან. ან წასულ გილგულებში ერთად იყავით? ახლა მაგა რაღაცებია. მართლა რო იცოდე რასე იყო? მოდიხარ შენ და საუბრად ხარ მისული და გეუბნება თორა ხეები არ მოჭრაო, ხეებიო. რატო? რა არის ამ ხეში? ნაყოფიანი ხე გაუფრთხილდი. ნეშფეში არის შიგნით. ნეშამა არის შიგნით. მეგონდება ერთი რაბი ბრძანდებოდა დამესეკში. ამას მოსახე რაბი აბრაამ ანტები. დიდი რაბი ბრძანდებოდა. გიყვებით ახლა თქვენი 120 წლის ამბავი დაახლოებით რაბი აბრაამ ანტებიძე. ჩვენ მინაგი გვაქვს მთელ საისრაელოს ალახაში წერია შულხან არუხში. აი იოცე ბეიომე დე ნისან რო გადიხარო ნისანის დღეებშიო გადიხარო გარეთაო და ხედამო ხეებიო რომლებიც რო აყვავებულები არიან და ყვავილები გამოაბა ხემ ორვა ხემაო გამჩენ მადლობა უნდა მოხვადეო და უნდა აკურთხო ბირქატ აილანოთ ხის კურთხება ქვია ამას. ხო ვაკეთებთ ამას ყველა? ყოველთვის ხო ასეა? საფესახოთ. ყოველთვის ფესახის წინათ ყველა გამსვლელი ისრაელის შვილი ბირქატ აილანოთ. ჩვენ მინაგი იყო საქართველოს შაბათსაც ვაკეთებთ. ზე მინაგ შენ ანუ? კი მუთარ ბარახა გათო ბედახ ბედა დაწერილი მაქვს მაგაზე არა პრობლემა. შაბათსაც გაკეთება ბედახ ბედა შეიძლება არა პრობლემა. კარგი. ხო არა რაბი აბრაამ ანტები სად გაყავდა ჯამაათი, სად აკეთებდნენ აკურთხებას? ერთი არაბი ყავდათ მეზობელი არაბი. და იმასთან მოვიდნენ და თხოვენ ერთ წელიწად შენეო გარეთაო მინდორშიო, ეზოშიო გააქო ბარუხაშემო, აგერ ამის ხე, ამის ხე, ამის ხე და გვინდაო კურთხება ბირქათ ილანოთ, რა არის ბირქათ ილანოთო და დავლოცავთო, ვლოცვილობთო რაღაცა ბერახაო, ბარაკა, აი, მობზანდი. შემოიყვანა ესენი, მოყვენ ფათახელიაო, მოყვენ ესე. ბერახა თქვენ, რაც იყო სათქმელი ყველაფერი და ჩაიარა ბედნიერად წავიდნენ. მეორე წელიწად მოდის კიდე რაბი. თხოვს ამ არაბ. როსო რა გვინდაო კურთხება აღარ შემოხვიდეთ ჩემთანაო. არ გაბედოთო ჩემ ოჯახში შემოსვლა იცოდეთო. და გამოვიდა ტუკი ეკავა ღერში და გამოვიდა ჯოხით გამოვიდა. აღარ გნახოთო. იკითხება რაბი რა მოხდა ხო არისო და შაშან თქვენ რო იყავითო. თქვენი კურთხებაო, რო აკურთხეთ რაღაცა რა მოხდა არ ვიცი, მარამაო მაგის შემდეგო რაც ხეებზეო იყო დაწყებულიო ყვავილები ყველა დაჭკნაო. რა შეულოცეთო რა გააკეთეთო. და რაბი შეეცინა რაბის. და რაბი უთხრა თალმიდებს, თიკუნი მიიღო ხეებმა. იქანა იყო ნეშამოთებიო. ჩვენ რომ მივედითო მართლა ნეშამოთები იყო შიგნითაო და როცა ვაკურთხეთო ის სულები ყველანი დავიხსენით ჩვენი კურთხებითაო და უკვე დაჭკნა აღარ იყო საჭირო. მაგათი მოსვლა ამ ქვეყანათაო თიკუნი მიიღენო. რაც ჭირდებოდათ რისთვინაც იყვნენ მოსული, ის უკვე მიიღენო. ხედა ძალა არ არის. ამას არ ჭირდება კაცო. გადახედა ხეს მეს არის ენა ხე არ მოჭრა, ხეს არ შეეხო, ლოთა ხრიტე და ყეც. მოკლედ, აქ თორამ დაგვიწერა ალახოთები, რომელიც ყველაფერი ეხება ომის ალახოთები. ომის ალახოთებში დავიწყეთ ხო პირველად. ქოენი გამოვაცხადებ და ვინ არის ეს კაცი, რომელმაც რომ ცოლი შეირთო, დაბრუნდი, ვინ არის, ვენახი რომ დაბრუნდი, ესე იგი, კარგი. მერე თუ მიადექი საომრათაო გამოუცხადე შვიდობაო მეორე. მესამე მერე რა არის? რომ მიხვედი საომრად, ნუ მოჭრი ხეებსაო არ შეეხო ნაყოფსაო. ყველაფერი ხო არის ომის ალახოთები? გეკითხები. დღევანდელი პარაშა ქი თეცე ლამილხამა. მორჯულებულები რო გინდა რომ მოიყვანო იქიდან მორჯულებულები. ესე იგი მოვიდა ახლა შენი პლემად ყავს. ვეშავითა შივიო პლემი ყავს. ბევრი ქვეყანა ჩაგდეული ყავს ხელში. მოდის იმოთა ყოლამი, არა ებრაელი და გეუნა გამხადეთ ებრაელადაო რა. მორჯულება მინდაო. შეიძლება მეეწონოს ვინმე ჯარისკაცსაც, იქაური მოყვანილი ვინმე ქადე. არა პრობლემა. არა პრობლემა. მხოლოდ ხო არის ომის ალახოთები. ამას გასთავის რა უნდა გააკეთო, როგორ უნდა მოიქცეთ. შეიძლება არ შეიძლება და თუ შეიძლება ჯერ მიეცი მის საშუალება ამ კალმა, ამ ადამიანმა, ამ კაცმა, ვინც არიან, იტირონ, იბღავონ, დაფიქრდნენ, შეეკითხე 500 ჯერ გინდა არ გინდა, ყველაფერი გააკეთე იმისათვის, რომ გააშორო. და თუ მაინც გეტყვის, მაინც წინა მორჯულება? ბახეტა ეტავია ვეთიმა, გაიშოროს ფშხილები, გაიშოროს თმები. ამაში სეკრეტებია კავალიდან. ვერა კი არ არის თმები, რაზეა ლაპარაკი? ადამიანის ტანი იცოდეთ იზრდება. ყოველთვი იზრდება, ხო ასეა? მაგრამ არის, როცა მივა ადამიანი რაღაცაზე, რაღაცა ზომაზე, იმის შემდეგ აღარ იზრდება. ჩერდება. 18 წელი, 17, 18 უკვე, ენი ოთერ გდილაბა გუფ, ენ. რა შტეთ ვარ იმ გოდლინ, ორი რაღაცა რო იზრდება. ჩხილები და თმები. გოდელ ვეგოდელ, გოდელ ვეგოდელ. ქამაშათალოთ იე, ზაკენ, ხნიერი, მოხუცებული, ყველას გამრჩება ადროს. კაი სიბერე, კაი ჭაღარა. მაგრამ ეს იზრდება მარტო. რამა? ეს არის უწმინდურობის ძალა, რაც დარჩა ადამიანში. ყველა ადამიანში. მიხეთ ადამარიშონ ადამიანის ცოდვის შემდეგ. ოიშოროს ეს ყველაფერი, იტიროს, იმღავოს, იფიქროს. თავის თავში ჩაფიქრდეს, უნდა თუ არ უნდა. და თუ მაინც გითხრა ბოლოს მინდა მორჯულებაო, მარჯულე. რა პრობლემა? ასე ეს არის რა, კითხვა იბადება. ყველაფერი ეს არის ომის ალახუთები. ხო და ეწერა თორას ომის ალახუთები ერთად. შუაშია ჩასმული უცბად, უცნაურად, საინტერესოდ ერთი ალახა, რომელიც არ ეხება ომს. რომელი არის? წასულ შაბათის შოფტიმის ბოლო პარაშა. კი იმაცე ხალალ ბადამა უცბად მიცვალებული ვნახეთ ქალაქი და ქალაქი შორის და არ ვიცით ვინ მოკლა. რას აკეთებდნენ? რომელ ქალაქ ეკუთვნის? მონანიება ვინ უნდა გააკეთოს? გაზომავდნენ სანედრინი, ზეკნეაყირი, იტყოდნენ ჩვენ ხელს არ გავუკეთებია ეს ამბავი, ჩვენ არ მოგვიკლია. კითხულობს გემარას მესხე ცოდაში ვეხი სანედრინ ზიკნე ისრაელ როცხინე. მე და რო არ მოგვიკლია თქვენ რაზე არ ლაპარაკი ჩვენ არ მოგვიკლია. რაზე აკეთებ შენ მონანიებას? რაც არ გაკეთებ იმაზე, კი, ჩვენ არ მოგვიკლია, მაგრამ ვაი თუ ჩვენ ქალაქში შემოვიდა, ვაი თუ მოითხოვა საჭმელი სასმელი სტუმარი კაცი არის, არ ვიცით ვინ არის და არ მიხედენ წესიერად, ან აჭამენ ასვენ, არ გააცილენ, უბედურობა მოხვდა გზაში, მაგე ჩვენ გვეწერება. და შენ რა თქვა მე? სტუმარი რო მოგივა სტუმარი, ზოგმა იცის, იმდენ დაალევინებს, იმდენ. აბა ჩემ. ჩვენ რო ალევინებს დალოცვილო მოგივიდა სტუმარი კაცი, გინდა კაი კეიფი ჭამას მა, კაი მუსიკა ყველაფერი, ხო და დაბრუნდეს სახლში. რულზე ჯის კაცი, რულზე. სახლში უნდა დაბრუნდეს ამაღამ. ღამის 2 საათია. გალეშილი ფეხზე ვეღარ დგა კაცი, ისე უშვებს სახლში. ამას ქვია მასპინძლობა. ზენიკრალე არის ახმენა და ამას ქვია კაცს კლავ. მოხდა რამოდენჯერ. თვრალები რო არ აყენე გზაში გადაიჩეხე და ბაბინა. ამაზე გამოვიდოდა წვერთეთრები და იტყოდნენ ჩვენთან არ მოსულა ეს კაცი, ჩვენ არ ვიცით ვინ არის. და თუ მოვიდა და ვერ მიიღო ქალაქის მაცხოვრებელმა, ვერ აჭამენ, ვერ ასვენ, ვერ გააცილენ, სახლამდე ვერ მიიყვანენ. მონანიებას აკეთებდნენ გამჩემთან ამაზე. ჩვენ არ ვიცით ვინ მოკლა. დაკლავდნენ ყეგლა ყარუფას, ყეგლას, ხბოს. ქანა მაგარი სეკრეტია. და რა ერი ვართ, რა ერი. ღმერთო, რა სეკრეტები მიცა გამჩემა მე. ჩვენ რა დავკარგეთ, იცით თქვენ? ჭკუაზე არა ხართ. ყოველ წელიწად დამჯარი ვართ და მტირი ვართ და ბღავი ვართ. მე დამიგდაში ციონ იერუშალაიმი. 1953 წელი ხორბან მეთელო კენო მეტი ბართენო. მაგრამ ვიცით რა დავკარგეთ? რა დავკარგეთ ხალხნო? რა კედუშა დავკარგეთ ბეთამიგდაში? მთელი მაღლაური ძალები ყველაფერი მაღლიდან იქ ჩამოდიოდა. დაკლავდნენ კორბანს, მიართმევდნენ გამჩენ ცეცხლი ჩამოდიოდა მაღლიდან, შამაიმიდან რო ეღო. სად არიან რაღაცა? მთელი ერი, ჩვენი ერი ყველა წინასწარმეტყველები იყვნენ. გამჩენის ხმები ესმოდათ. ლაპარაკობდნენ გამჩენთან. რა ხალხი ვართ? რა დავკარგეთ? ეს კედუშა დავკარგეთ. ეს სიწმინდე, ეს კავშირი მაღლაურობასთან, რომელი კავშირიც დაბრუნდება ცოტა ხანში. ბრუნდება. ბრუნდება და დაბრუნდება. გეუნებით აქ. მე ამ ეპიდემიაში უბედურობაში ბევრ შუქ ვუყურებ. ბრუნდება ბევრ რაღაცეები ისრაელში. გამოდიოდა ამდაკლულიდან, პირუტყვიდან, ხბოდან, რომელსაც კორბნად კლავდნენ იმ ქალაქის მაცხოვრებელზე ორი ჭია და მატლი გამოდიოდა. ეს ჭია და მატლი მიდიოდნენ მკვლელთან. იარებოდნენ და მკვლელი ვინც იყო? თუ სანედრინმა არ იცოდა ვინ იყო მკვლელი? ამ ნაკვალებით გამოჩნდებოდა. აი ხალხი ვარ ჩვენ. ეს ხალხი ვარ ჩვენ. ეს ძალა მოგვცა გამჩენმა. ყველაფერი არის ამაში იცოდეთ. არ გეწყინოთ. დებათე ხეზე. რაც გინდა ყველაფერი გიწერია თორაში. თორის სეკრეტებში რო შევიდეთ. ხლა მე მოკლედ მარტო გავკარი პატარა გერ. გითხარით, რა დამოვიყვანე ახლა ესე? თუ ომის ალახოთები არის ამდენი, დაწყებულია წასულ შაბათს, გაგრძელდება ამ შაბათს. ახლა წავიდეთ, ხო? შუაში რატო ჩასვენ ეს ალახა? კაცი ვიპოვნეთ და გდებული უპატრონოდ მკვდარი? სხვა ადგილი ვერ მნახავთ რა. ეი, რამხელა სეკრეტი აქანა. შვილებო, თქვენ ისეთი ერი ხართ. თქვენ ისეთი ხალხი ხართ. თქვენ ისეთი მამა-პაპის შვილები ხართ, აბრაამ, იცხაკ, იაკობის. ღმერთთან იყვნენ დაკავშირებულები. თქვენ ვერავინ გარედან ვერ წაგაქცევს იცოდეთ. თქვენ ვერაფერი ეპიდემია ვერ მეგერევათ იცოდეთ. ავადმყოფობა ვერ დაძლევს თქვენზე იცოდეთ. მამდგარი მტერიც ვერა. არც ხიზბალა, არც ხამასი, არც ხანძარი ცეცხლის იერუშალაიმში დანთებული. არაფერი მეგერევათ, იცი რა? მეგერევა თქვენე? შიგნითური განხეთქილება. სინათლინამი. თუ კაცი ვიპოვნეთ მკვდარი, არ ვიცით ვინ მოქლა. თქვენში უბედურობაა რაღაცა. სიმძულვარე, ენა, დივრერივოთ მიშყარეხა. აი ამას გავუფრთხილდითო. რო გახვალთ საუმრათაო, ყველა ომში გამარჯვებული იქნებით. თუ შიგნით იქნებით გამარჯვებულებიო ერთმანეთშიო. ქითეცე ლამილხამაყალ ოიევეხა. თუ გადიხარ საუმრად, მტერზე გადი საუმრად. შიგნით არის ომო. ნუ გექნებათ შიგნით ომი, ქლიაკარი სიტყვებია. და მე დავამატე ეს პირველში, ახლა რაც გითხარით წმანა. ესე რო რა მორიდან და ნუ ბაყიე და თორის სეკრეტია ესე იცოდეთ. თორის სეკრეტია, რაფერ არის აგებული, როგორ არის აწყობილი ეს ყველაფერი. მაგრამ გეუბნება თორა, შვილო იცოდე. შენ გაძლევ უფლებას მოარჯულო მოიყვანო, ეშეთი ეფათო არიო კი ბატონო. ყველაფრის უფლებას გაძლევ. მაგრამო იმ ლოხაფაც და ბან თუ მოიყვანე, ფიქრი ჰქონდა მოვარჯულებ, არ გინდა ბოლოში მოინანიე. აქ ეს ხალხი ვინ იყვნენ? კიდე გიმეორებთ. დაუკვირდით, ძალიან გთხოვთ დაუკვირდით. თუ საუმრად გადიოდნენ და აცხადებდნენ ვინც რომ ილაპარაკაო სიტყვა ლიშნა თეპილინ და თეპილინის დადების შორის, ამენი უპასუხა სხვა კურთხებას. ამ ცოდოზე ბრუნდებოდნენ ომიდან. ამნაირი ხალხი, ამნაირი მაომრები ომში ვიღაცას გადახედავდნენ? საშით რაზე იყო ლაპარაკი? ნეფეში, რაც გითხარი წაღანა სეკრეტი. მოხდა და ვიღაცას ნეფეში მეგეკრა და მოდის და გთხოვს მამარჯულეო. უნდა იცოდე მართალია თუ არა. ამას ცდის თორა ერთი თვე სახლში ვეშტეხა ბახეთა ბია იმა ეს ყველაფერი გამოჩნდება დრო თავისას აკეთებს. თვითონ გეტყვი სულ არა თუ არ არის ეს ნამდვილი ნეფეშის ამბავი და რაც მე ვთქვი წაღანა კაბალი და რაც ავხსენი. თვითონ ჩამოვა და გეტყვის რომ თოდარაბა წაიყვანე დააბრუნე თავის სახელმწიფოში. ეს არის ალახა. იმ რო ხაფაცდაბა ან შენ არ გინდა არ ისურვე დააბრუნე. ნუ გაყიდი. ლო! ნუ გაყიდი, ნუ ივაჭრებ, ნუ მოიგებ, ნუ გამწარებ. არავით არის. ყველაფერი აქვს თავის კანონი და ალახა. შენ ცუდ გაუკეთებ, იცოდე გამჩენთან გაქვს სამართალი. მაგრამ ამასაც გაფრთხილებო, თორე აგზელებ შემდეგში. შენ ასეთ ქალს რომ მოიყვან იცოდეო, შენ მეორე ცოლი თუ გაგიჩნდაო ამნაირი მოყვანილიო, იცოდე რომ ერთი იქნება სენუა, მეორე იქნება აუვა. ამნაირად მოყვანილი, ნაომარი, სხვა სახელმწიფოდან, სხვა რჯულის კაც-შვილი, მორჯულებული, გადარჯულებული, გადასხვაფერებული, შეცვლილი. მაინც არ გამოგაგება. ფერი ფერსაო, მადლი ღმერთსაო, ერთმანეთ უნდა გავიდეთ. მაინც რაღაცაზე იყავით გასწილები ერთად, არა ხარ, ხო? მაინც იქნება რაღაცა, რაღაცა. გეყოლება ამნაირიდან რა? სხვანაირი შვილიო. ბენაუვა, ბენსენუა, შეყვარებულიდან შვილი და შეძურებულიდან შვილი და რა დაიბადება ამნაირიდან შემდეგშიო, რა დაიბადებაო? მერე მოდისო ფარაშად ბენსორე რუმორე. ქიერეი ბენსორე რუმორე. თუ ეყოლება ადამიანსაო შვილიო, ურჩი და ურჩიო. არ ესმის ხმა მამისა და ხმა დედისაო. რო შომეა, ყველაფერი. საშამენ! არ უსმენს მას. ჭამს უშნოდ. ბანდიტობს. გადის ხალხს ყაჩაყობს. ბავშვობიდან ატყვია რომ უმგედურ გზაზე დგა. ოხელ ვეშოტე! ბავშვობიდან უკვე სვამს. პიანიცა, ჭამელი უშნო. ყველაფრის მკადრებელი. ამიდან სიკეთე რა დაიბადებაო. მაგარია. და მოდის ახლა ფარაშად ბენსორე უმორე. მაგარი ფარაშა არის ესეც. დავით ამელეხი გემარამ დადგინა, გემარამ რო იცოდე, მას ხედი ივამოჩია. მეოთხე ბურცელზეა გემარაში. აფიროშე მეკოლა თორა ლოდორში მსმუხინ, ლემანდე ამარ, არის აზრი. ხოლო თაო დებარიმშიო მიშნე თორაში, რომელიც არის დებარიმის ეფერი, დორში მსმუხი. მსმუხი რა არის? მსმუხი ლადე ოლა, მას სუი მემედიაშა. ფარაშა ფარაშასთან როცა არისო ახლოში დაწერილი ერთმანეთის გვერდშიო რაღაცას გასწავლის ესეცა. ეს სიყვარულია, გისმენ ხო? გვაქვს დრო. ხო და მაქანა არის მოყვანილი ასეთი რაღაცა გემარაში 107 ფურცელზე. მოსაით სანედრინში. ხუშაია არხი შემოხვდა დავით ამელეხ. დავითმა ბათშებაყის ცოდო როცა მოხდა ბათშებაყის ამბავი. მაშინ ხდება ეს ამბავი რასაც ახლა გიყვებით. არის ფასუკი, წერია ვაიავო დავით ადაროშ. დავითიო თავამდე მოვიდაო, თავამდეო. ისე თავამდე. ყაბოდაზარის სასახლეში შემოვიდა დავითი, სადაც ემსახურებოდნენ მკერპებს, ხატებს. და მოვიდა დავითი და სადაც იყო, ესე იგი, მათი თავი, ესე იგი, სადაც იყო მთელი ძირითადი ყაბოდაზარის სამსახური ადგილი, იქ შემოდის დავითი. ვემსახურებიო სხვა ძალებსაო. როდის ხდება ესე? დავითმა რო შეცოდა ბათშებაყის ამბავი და გედეეკიდა მისი შვილი აბშალომი. აბშალომი ძლევს სასიკვდილოდ დავით მამას. მაგარი ამბავია. მაგარი ისტორია. და გემრის ენა არის ასეთი. ბიკეშ დავით ლავო და ბოდაზარა. მოინდომა დავითმა ყაბოდაზარის სამსახურიო. შნემარ ვაი დავით ბა ადაროშ. აშერ იშტახავე შამ ლელოიმ. რო ეთაყვანა მკერპებისთვის იქ მოვიდა დავითი. ვერ რო შელაყაბოდაზარა მეხულე და შეხვდა მას ხუშაი არხი. და ხუშაი არხი იყო დაგლეჯილი ტანსაცმლით და თავზე მტვერი და ნაცარი დაყრილი ტირის ხუშაი ტირის ბღავის ხუშაი არხი ბღავის. ამარლო ლე დავით დავით ეუნება ხუშაი არხი იობრუ მელე შექმოთხა იავო და ბოდასარა ხალხი იმას იტყვისო მეფე როგორც დავითიო ყაბოდაზარას ეთაყვანებაო შენ ფსალმუნების დამწერო გამჩენი შვილო. რომელიც გემეგეცხადა, გამჩნდა გეუბნება, მე შენ დღეს მებადე შვილო. ანია იომ იელიდითიხა. შენნაირმა კაცმა, შენნაირმა იმინა დავიდ, შენნაირმა ადამიანმა ეს უნდა იკადროსო? აი აი აი. პასუხობს დავიდი და ეუბნება: იმას არ იტყვისო ხალხიო, ჩემნაირ მეფეს დავიდ, ფსალმუნების დამწერს, თეირიმის ავტორს. შვილი გემერიკიდა სასიკვდილოთაო? ამას არ იტყვიანო? მიჯობნიაო ყაბადაზარას მემსახურო მეო. და ხალხმა ნახოს რომ ვემსახურები ყაბოდაზარას. და მაშინ მიაწერამენ ჩემი შვილის დევნას ჩემზე, იმ ჩემ ყაბოდაზარების ცოდვაზე იტყვიან დავიდი არ ყოფილა რაც გვეგონაო და ამიტომ გადააკიდა გამჩენმა მისი შვილი დავიცაო. მიჯობნია ყაბოდაზარას ვემსახურო და გამჩენის სახელი არ ამსუბუქდესო, ვიდრეო დავრჩე ის დავიდი და ამსუბუქდეს გამჩენის სახელიო. ესე იგი პატრიოტულად დავიდი თავწირავს. ეს რა პატრიოტით? ოლეღ ლავო დავოდაზარა? რისთვის? რომ გაამართლოს გამჩენი და მისამართალი. თუ რა ხალხი რაც იტყვისო, ჩემნაირი კაცია, მე ფსალმუნების დამწერიო, გამჩენის მოსამსახურე, ყებე და შევლე დავით. ამანაირი ყმასაო ესე ეკუთვნისო, გამჩენიდანაო. რო დაინახამენო ყაბოდაზარას მემსახურებიო, გამჩენი გაამართლებენო, იტყვიანო 100%-იანი ყოფილა გამჩენი, რო დასაჯა დავიდიო. არის ასე დამაგვარი ამისი, არის გემარაში, მასე ბაბა ბათრაში. ბიკეშ იობ ლააფოხ კეყარა ყალფია. იობმა მოინდომაო მთლიანი კასრულის გადაქცევა, მთლიანი კასრულისაო, ზედაპირსა მისაო. ესე იგი, გადასცმა მთელი კასრულისაო, გამჩენისკენაო. ქუფრის კადრება. მოდი ჩვენი ენით ვთქვათ, ქართულად. მოინდომა იობმა ქუფრი ეკადრა გამჩენზეო. კითხულობს გაონ მივილნა. კი, ეწერა გემარას პირდაპირ ქუფრის კადრება უნდოდაო რა არის ეს კეყარა ყალფია კასრულის გადაქცევა უნდოდაო. ესე ნამდვილი ამბავი მოხდაო ერთხელაო. გაონ მივინას მოყავს. არის სეფერი ქვია ამელეხ ბენ ამელეხ ვეანაზირ. ასე ქვია სახელად, ასე იგი. ესე არის სეფერი ესე. იქანა არისო ასეთი მაღასე მომხდარიო. ერთი უბედური მეფე იყო ერთი. პრინცი მეფე უბედური, რო ანეხებ, გულმოსული. ბუზით დაფრინდებოდა ბუზი მის არემარეში. გაიყვანეთ ეგ კაციო, ვინც არის დანიშნული კარებზე, მოიყვანეთ, გაიყვანეთ მოგალითო. ჯო. რა გაგედო საწყალმა? დამდგარი ვარ, დამდგარი თემაზე. და კიპრში ლოცვილობ, კიპრში და მოვა ხანდახან ერთი ბუზი არის, ერთი ბუზი, სატანად არის, რო ალეხებ, დანიშნული აფქე დალავ სატან. და აგენა, როცა ქეთერ ყვები სეკრეტებში ხარ შესული, ქაბანოთებში, მაშინ ჯრაკნას ეხლა მეკითხები, იმას ხო არ ვიტყვი, ჩემ ლოცვის ამას შდალოცვილო, ე ბუზი რა შემოვიდა რა ვქნათ ეხლა ჩვენი ელცი. რა ვქნათ ეხლა ელცი? ფარყოც არ იყო რა პრინცი, ფარყოც. კი, ორმა დააშავა, ერთმა საჭმელში გამომცხვარი რაც იყო, რაღაცა ცროროთი ნახა, ქვები ნახა, რაღაცა კეჭები და გავიგე რატომ მოკლა, გაიყვანა და მოკლა. მეორე იყო მინისტრი, რომელმაც ჭიქა მიაწოდა და ჭიქაში ბუზი ჩავარდა. ისი დააბრუნა თავის და რატო? ხდება კაცო, რა გნას იმან? ბუზი ჩაუვარდა რა გნას? როცა მოგაწოდა ხელში, მოიტანა გზაში რომ მოაქონდა, კარგად იყო ყველაფერი და მაინდამაინც შენ მაზარზე რო ჩაგაბარა ხელში, ჩავარდა ბუზი. რა ქნას იმან ბიზია? ბუზის ანგელოზები ხო არ არის, ვერ გავიგე რა ქნას? დანიშნულია შენთან მინისტრად, არა ანგელოზად. მე? და რა მეფე იმნაირი უბედური ყავდა გამჩენი, ალეხე, ალეხე. მე მოსამსახურე მოიტანა ბორში გაკეთებული, გაი ბორში, გაი. ვღარე ბორში ბედნია მხელა ვებერთე და დადგა შუაში ესე რაღაცნაირად და აიღო და დაუწყო ჩამოსხმა მეფეს თავის იმაზე და ცოტა პატარა გედევრო, პატარა, ცოტა გედევრო ბიჭო. იმაზე მაფაზე შულხანზე გედევრო პატარა და მეფემ ცანება კაცა გაიყვანე დაბრიდეთო მოკალითო. ჩამოსაწყალმა ახალგაზრდა ბიჭი იყო, 18 წლის ბიჭი იყო. შეშინებული არ განკალებული და სანამ მოვიდა ვინმე დაიკავებდნენ ამას, გაიყვანდნენ ხო არის მაგარი ბიჭები ესე. არა, ამან აიღო მთლიანად ეკასრული მთელი ბორში. ხო არა მეხელა ერთერა ეს მოიტანა ქონდა ჩანახი მოტანილი, აიღო და ხელწიფეს გადაერო თავიდან ბოლომდე. აი შენეც ისეო. მოხდა. ხლა. კი, შერცხვა მეფე, ხალხი, დიდი ამბავი, არეულობა დაიჭირენ ებიტში, გალახენ კარგად, გაიყვანენ, გადაუწყვიტენ დახორეტა რაღაცა და მეფე მაინც ერთი მაინტერესებსო რა მოხდა კაცო აქანაო, გავიგეო შეცდაო გედევლო პატარა თავიდან გავიგეო, მაგრამ მერე რო გადავავლო მთლიანად ელი გასროლიო, რა ჩაუჯდა ტვინშიო და მოვიდა ამასთან და დაკითხვა გაუკეთა, სანამ გაიყვანდნენ მოსაკლავად, ერთი შეკითხვა მაქვს, რატო გადამავლე თავიდან ბოლომდეო? რაც დეგეცა დეგეცა, მაგრამ მე რო გადამავლე მთლიანად რა მოხდაო? რა იყო? რა ჩაგიჯდა ტვინშიო, რა დაგიშავეო? ბატონო მეფეო. შენ რომ მე მამკლა, გავაკეთე ჩემი სიკვდილით ბევრი არაფერი დაშავდებაო. მაგრამაო სახელმწიფო დაიმხობაო. ხალხში გავარდება ხმა, მეფემ ახალგაზრდა 18 წლის ბიჭი მოკლა რაზე? რაღაცა დაიქცა, ხდება ადამიანი ვარ უღერაო. შენ არა გაქვს მოთმინება, შენშია პრობლემა, შენ ახარ კაცარუახი, ჩქა ყველაფერში ფასისი, პრინცი, უცფად გულმოსული. ღრამ სახელმწიფო რო არ დამხობილიყო პატრიოტულად მეო ავიღე და მთლიანად გადაგავლეო. იმას იტყვის ხალხიო, მეფესთან იმნაირი დანაშაული გააკეთა ამ ბიჭმაო, ეკუთვნოდაო. ამაზეო, კაცი აღარ დაგზრახავსო. რო გამიყვანებენ და მამკლებენ ამის შემდეგო და წანამ რაღაცა დაიქცავ მაგაზეო დაგზრახამდეო და სახელმწიფოდ ვერ ყევად იქნებოდა და უნდა ვიფიქროთ, მე აქანა დიდი მიშპახა მყავს ოჯახიო რო ცხოვრობენო და რო დავიღუბე, მაგრამ სხვებმა რა დააშავათ, ნუ მოქალაქეებმაო. ესე ხო მოისმინა მეფემ. ესე იგი შენ მაინც ჩემზე ფიქრობდიო, ჩემ სახელზეო? გაიყვანეთ ეს ბიჭიო, ჩააცვით ახალი ყველაფერი გამოუცვალეთო და ბოდიში მოხადა და თავის გზებით შეიცვალა. ეს გააკეთა იობმა. ბიკე შიობლა აფო ხიყარაყალფია მოინდომა იობმა მთელი კასრულის გადაქცევა. იობი გამჩენი შვილი ემოსამსახურე, სულ გამჩენდა კორბანოტები, ლოცვები და მე ამნაირ ადამიანსაო ასეთ რაღაცა მემარტაო, რაც გამჩენმა გამოცადაო, ხალხმა ისა თქვასო, სად არის კაცო ქირა, ესე თორა ესე ქირაო. მთლიანად გავაკეთებო, ვინ არ ყაბოლდაზარებე მსახურებიო, ხალხმა დამაბრალოს რომ მე ვარ უბედური და გამჩენი სამართალი სიმართლიანი არისო. გავამართლო გამჩენი და ჩემი თავი მტყვანად გამოვიყვანო. ეს გააკეთა დავითმაც. ეუნება ხუშაი არხი დავით მიფენემა ლოდარაშთა სემუხიმო. რატო არ ისწავლე სემუხიმიო? სადაც წერია იეფათო არიო კიო, აქანა წერია ზუსტადო ქიერეიშ მესორო რომ მოარე. და ამიტომ დავითმა ეს რომ მოისმინა ხუშაი არხიდან, დავითმა რა დაწერა თეილიმში? ლავნაცეახ მიზმორ ლე დავით ბებორხო მიფენე აბშალომ ბენო. კითხულობს კი, მაგრამ ეკუთვნოდაო ესე იგი გალობები და სიმღერები კი არ უნდა ეთქვაო, შვილი გრძნობს სასიკვდილო და უნდა კინალე დავით, გლოვიერობა, ბღავილი, გულტკივილობა უნდა გემეხატნა. დავითი სიმღერა გამჩენ გალობით მოუდის და უმღერის გამჩენ. რა გამღერებსო? რაზე იმღერა იცი? ჩემი შვილის ამბავიდან ვისწავლე ერთი პარაშა თორაშიო. შეეშპოლი დროს მუხიმ. თურმე სემუხიმი არის გასასწავლებელი და ამ ჩემ უბედურობიდან ერთი ალახა დაიბადა კიდეო, რომ კი გაქვს უფლება თორიდან იეფათო მოიყვანო, დედამისი ეფათო არ იყო, ომიდან მოყვანილი იყო. თალმაის ქალიშვილი, მეფე, მელეხ გეშური, მაღახა. მაგრამ შვილი დეგებადება, ბენ სწორე რომ მორე. ის რო ეს ალახა გავიდა. ამ უბედურობიდან ეს ვისწავლეთ და ეს შუქი დაინთო ახალი კელაპტარი დინის ხუშაი არხიდან ასწავლი ის რაბიდან. ეს რო ისწავლა დავითმა, მადლობა მოხადა გამჩენ ამაზე. პირუშია? სად მაქვს წაკითხული პირუში? აქ გაონა აფირიონ. ესე გაონა ცუმ, არა კიცბალ კიცურ შულხან არუხ. სეფერ კიცურ შულხან არუხ. ეშტო ფირუშ არა თორა ნიკრა აფირიონ. იქ მაქვს ნახული რაღაცა, ასე მახსოვს. მაგის ნაწერებში მაქვს ნახული. ესე იგი, აფირუშია ბიჭო. ესე იგი, გემარა კითხულობ, რაო კაცო, ამხელა უბედურობა ოჯახიდან ტრაგედია, შვილი გზებს სასიკვდილოდ, რა ამბავი ხდება და შენ გამჩენ კიდე მადლობას უხდიო და ლამნაცეახ სიმღერე მღერიხარო, იმას კი არ მღერის უბედურობაზე, რომ შვილი ძნევდა მამას. მაგ ამბავიდან რო ვისწავლე ალახა და ჯამაათში გავარდა ალახა. შეისწავლეთ ყველა მიცოდეთ, იეფათო არ მუთერეთ, ავალ ახარეზე ქიელეიშ ბენ სორე რუმორე. ეს ალახა რო ისწავლა ხალხმა ჩემ ამბავიდანაო, ამაზე უხდი გამჩენ მადლობასაო. მაგარი პირუშია. მაგარი პირუშია, მაგარი პირუშია.. ასე დამგვარად გაიყვანებდნენ მესორე უმორეს და მოიშორებდნენ. მაგრამ გევარამ დაადგინა ლო აია ვერ ვნივრა. არასოდეს არ ყოფილა ბენსორე უმორე, ასეთი ბავშვი მშობლებმა რო აიყვანა, სანედრინი ჩააბარა, მიუყვანენ, ეუბნებიან ჩვენი შვილი არის უშუალოდ მჭამელი მსმელი, ქურდი ბანდიტი, მელასნევე და მერიო არ მომხდარა ისტორიაში. კითხულობს თალმუდი თუ ასე რატო დაიწერა თორაში? აგერ ჩვენი თორა ტყვიად არაფერ წერავს. თორაში რა წერია ყველაფერი წინასწარ ეტყობა მამალზე. თუ შეისწავლითო კარგადო ამ პარაშასაო თორა გვასწავლით ჩვენ. თუ ისწავლით როგორ უნდა გაზარდოთ შვილები, შვილის წარზრდა არ გეყოლება თუ ბედური შვილებიო. დროშ ვეკაბელსა ხარ. იდარაშება მას, ახსნი, შეისწავლი, იმათ სადინებ, სიტყვა-სიტყვას დაუკვირდები რა წერია, რა შეიძლება დაიბადოს უბედურ ახსნიდან, გეყოლება კაი ბედნიერი მომავალი, შვილმამავალი. აი ეს არის შენი ქირა. რა არის შენი ქირა? შენი ნასწავლი ამ პარაშიდან გამოტანილი. მერე მოდის ალახა. კაცი რომელსაც რო სანედრინი მოკლავდა, არ შეიძლება ან მიცვალებული თუ არის, მის დატოვება არ შეიძლება. მიცვალებული აბრძანდა, მიაბარე. ღამეს ნუ დატოვებ. მხოლოდ ესეც იცოდეს ხალხმა, ამას ვამბობ, მინდა რომ ხალხმა იცოდეს ალახა. ზოგჯერ ხდება რომ მიცვალებული მეტად დაფასდება თუ მოვითმენთ მეორე დღემდე. არცად არ წერია ალახაში, რომ ყოველთვის აბრძანდა და ჩქარა, რა ამბავია თქვენ დაროცვილებო, წიწილა ხო არ მომკვდარა. ზოგჯერ საათი არ გასულა ორი საათი, ჩქარა, რა ამბავია, შვილებმა არ იციან წესი არა, ოჯახი არ მოდის, ჯერ არ მოსულა. ალახაში არის იმ ზე ქვოდო შელ მეტ. შულხან არუხში პირდაპირ. თუ არის ეს მიცვალებულის პატივსცემა, რომ მეტად ხალხი დაესწრება მეორე დღეს, ტეებენ მეორე დღისთვის და ასაფლაებენ კაპოდიანად ერთსეულად. ეს არის ალახა. ყოველთვის ჩქარა, ასეც არ არის. ოკეი, ბევადაი, ესე არის ალახა. ესე არის ალახა. ქახა ალახა. ესე იგი ეს აქანა შემოიტანენ აქანა. ამას რო უკვირდებიან ახლა იერუშალაიმში არის კი სხვა ალახა არის. იერუშალაიმში არ შეიძლება კანონით ალახით იერუშალაიმში მიცვალებულის დატევება ღამეს. ხოლო მთელ ისრაელის სხვადასხვა ადგილებზე კაცო ტერიტორიებზე რა ამბავია? რა არის? არ არის. პაჟარი არ გვიკიდია რომ მაინდამაინც ჩქარა არ არის. დატირე წესიერად, გაუკეთე წესიერად, თუ მეტად დაფასდება. ამბობ კიდე, თუ მეტად დაფასდება, თუ მეტი პატივცემა აქვს მიცვალებულს, ოჯახი, შვილები, რაღაცა, არ ვიცი ახლა ყოველ შემთხვევაში რაბის შეეკითხეთ, მხოლოდ კიდევ ვამბობ, ცოდნე რაბის. ზოგჯერ ამას გეტყვით ამნაირად, ზოგჯერ სხვანაირად გეტყვით, მაგრამ სიტუაციის მიხედვით, მაგრამ მე ვამბობ ეხლა საერთო ამბავით, რომ ეს ჩქარა არ შეიძლება ეს აქანა, როგორც შემოიტანეს აქანა ისრაელში, მიცვალებულზე შავების ჩაცმა არ შეიძლება. ღმერთო ყოვლისაო, მე ვერ ვიგებ, ძმაო, ვლაპარაკო ახლა მე ვლაპარაკო აკადემიურ ენით. მართალია, წერავს ამას ერთი რაბი კაბალისტი ბრძანდებოდა, აბად ხაიმ უყავს ეს სამოთხ ადგილზე, რა ჩვენი რაბები რო ჩამოვიდნენ ისაში აბად ხაიმ დაზემირებული ჰქონდათ. 19 ზემა შემელამდუ, ეს იცოდნენ. რა ღმათ ალახაში ვინც სწავლობს გემარა თალმუდში, ხედავ რომ გემარაში მასხე ჩაბათში არის პირდაპირ, რომ მიცვალებული აბელები იცვამდნენ შავებს. რამა წერავს, რამა რაბი მოშე ისრაელიში წერავს. ხათანმაო სიდედრ სიმავზე შავი უნდა ჩაიცვასო. ესე იგი თუ რას ვქია შავი მინანი იყო ასეთი, რომ შავები იცვამდნენ. როზე რა ეს ჩვენი არ ჩვენ არა ვართ ტყიდან ჩამოვარდნილები, ბოდიში. ე ხალხი რო იცვამდა აკეთებდა რაბები არ ყავდათ, ვერ გაგიგებ. რას იგონებთ ახალ თორას? ჩვენ რაბები საქართველოში არ იცოდნენ ეს ჩვენმა რაბებმა კაცო. რამხელა მასწავლები იყვნენ, იცი? ყველაფერი იცოდნენ, მაგრამ არ ქონდათ ასე, ისინი იზრდებოდნენ სხვა ხაზით. და ასე იყო მიღებული. კი, სეფარადებში სულ თეთრებში არიან. შაბათ ნახე ხა სეფარადები რო გადიან სალოცავად, გამოწყობილებიან თეთრებში. არ იყო ჩვენში თეთრები მიღებული ძმაო. რა გინდა ხო შენ? ჩვენში მიღებული იყო სხვანაირი სტილი. ყველა კუთხეს თავის მინაგი გააჩნია და ამისათვის ასე არის ალახა. მერე მოდის კიდე ახლა მოდის მაგარი ალახა. ადამიანო არ დაინახო ხარი შენი ამ ხანაგის, შენი ძმის, ან ცხვარი მისი გადაჩეხილი, თვალი არ დახუჭო. შემოიტანე შენ ოჯახში. დაუბრუნე შენ ძმას. თუ არ არის ახლოს, ელოდე. გამოჩნდება პატრონი, გამოცხადდეს. ვიპოვნე ხარი, ვიპოვნე ცხვარი და გამოჩნდება მისი პატრონი. ომერ ორ ხაიმ კადოშ ეს რას გვასწავლის ეს პარაშა? თუ ცხვარი დაკარგული და ხარი დაკარგული ამაზე უნდა ვიმსჯელოთ, დავაბრუნოთ. რამდენ უნდა მივჯეროთ, რომ დაკარგული ადამიანები გამჩენის გზიდან შემოვიერთოთ და მოვიყვანოთ გამჩენისკენ. აი, ენა, ეხლა ამაზე მე დარაშე დავიწყედი. ხა ვერ არა მაგრამ ძალიან შორს წამიყვანს. მერე მოდის, რაც დღევანდელ ამბავშია ძალიან პოპულარული. ლოიე ხელი გევერ ყალიშა. მამაკაცის ჭურჭელი ტანსაცმელი ქალმა არ ჩაიცვასო. წერავს ადგილზე თარგუმი, ქალმა იარაღი რო დაიდოს, იარაღი. როგორც ჯარისკაცი, აკრძალული არისო. ასო? არ შეიძლება. და არ ჩაიცვას მამაკაცმაო ტანსაცმელი ქალისაო. ჯო ქალის ტანსაცმელის ჩაცმაზე რა ამბავი წერია? კაცის ტანსაცმელზე ქალზე რა ამბავი წერია და წარმოიდგინე ახლა აქედან კაცი ქალად რო გადაიქცა და ქალი კაცად რო გადაიქცა, რა ამბავია ამაზე? და მე მაქვს ნათქვამი ერთხელ. წერია თორაში ვაიკრაში. ქიფურში ვკითხულობთ ამას, ქიფურში. რასაც აკეთებდნენ ეგვიპტეში, ნუ გააკეთებთო. კითხულობს მიდრაშ სიფრი. რას აკეთებდნენ, ხო? რას აკეთებდნენ ეგვიპტეშიო? რა იყო ეს სოდობრალიო, რო აგიგზარათ რამაო და კაციო კაცთან ქორწინდებოდაო ქეთუბითაო, ქალი ქალთანაო. ესე იგი დღეს რასაც აკეთებენ აგერ ოროვიცი რო არის პატივსცემული და მისი მეგობრები და ესენი ვინც არიან, სედომ ყამორა ადმაცებო იმები, ოდიში ცისარტყელას ფერებით რო არიან გამოწყობილები და რო შეასხვაფერენ ახალგაზრდობა, რო გვაცალებენ და ჩვენ გვაწვებიან თვალში, ჩემმა შვილმა უნდა ნახოს ეს სისაძაგლე, ეს უბედურობა, ეს არაადამიანობა. შენ თუ ამოტყოფიხარ, ვიზია წადი უმქონალე შენ და შენ ოჯახში და შენ გარეთ რატო გამოგაქვს შენი ამბავი? რატომ იფუჭებ მე შვილებს? შენ თუ შენი მინიმალური სხვიოთები გაქვს, პრივილეგია, რომ შენ გაქვს ამის უფლება, კი ბატონო, სახლში რაც უნდა გააკეთე. მე გეუბნები რამე ძმაო? რას მაძალებ გარეთ რო გამოდიხარ და შენ თვალებში მეჩხირები მე, რაც მე არ მშვენდის იმას რო აკეთებ. აი, რა დაწერა თორემ ამაზე? აი დღევანდელი პარაშა. მერე მოდის. მაქვს ორი წუთი დრო კიდე თუ არა მაქვს? ქიკარემ კან ციპორ ლეფანეხა ბადერეხ ბეხოლეც უალარეც. ადამიანო გზაზე იარები და შემთხვევით იკარე მე მიკრე. მიშნა სათხული იპოვნე შემთხვევით ბუდე ჩიტის წინა შენსა გზაზე ხეზე თუ მიწაზე ბარტყები თუ კვერცხები და დედა დამჯარი არის ზემოდან ზედა იმა კვერცხებსა და ბარტყებსა მისა. ნუ აიღებ, ნუ აიყვან დედასა შვილებთან ერთად. გაშვებით, გაგზანით, გადენე იგი დედა გაუშვი და იგი შვილები აიღე თუ გინდა შენთვის. ამაზე ახლა არ შევალ ყველაფერში ალახოთებში, მაგრამ მერე აბრულებენ ამას. ვითამ ანახე იმას, რომ ვითა მიგაქვს. წუთიერად გაამწარე იგი დედა, გაამწარე. დაინახა იმან, რომ წუთიერად შვილები წართვი. და აბრუნებენ თავის ადგილზე. რატო და აქ მაგარი სეკრეტი არის, ზოარი სიტყვებია. მაგათ ანგელოზი ყავს ჩიტები. მიდის ანგელოზთან და ტიერის წყალი დედა. ამ კაცმაო გამამწარაო და მეო გამდენაო, გამიშვაო და ჩემ შვილებს შეეხო და წაიყვანაო. ხა ხო არ ნახა ამ დედამ ბოლოს რომ დააბრუნა შვილები ამ კაცმა. დაინახა ფაქტი. მე გამიშვენ შვილები მოკიდნენ ხელი წაიყვანენ ჩემი შვილები. საჩივარი შეაქ გამჩენთან, ანგელოზთან რომ გამჩენთან შეიტანეო, რატო გამამწარა ამ კაცმა მეო. იმ წუთში აკადოშ ბარუხუ ტირის. ჩიტიო შვილებზე ტირისო, ბარტყებზეო. მეო ჩემ შვილები რო გავუშვი გალუჩი. ჩემი შვილები მყავს გადენილი. არიან მტვრის ხელში, გაჭირვებაში. მე ამათთვის არ ვფიქრობ. ამ ფაქტმა, ამ კაცის გაკეთებულმა, რო გამწარა იდედა იჩიტი, გამოაღვიძა გამჩენის სიყვარულობა ისრაელზე. აი ეს არის აქანა სეკრეტი აპარაშის. შენ რასაც აკეთებ ამ წუთში, უნდა გამოაღვიძო შებრალება. აი იმას, ვინც შეეხება იმ საწყალ ბარტყებ, ვინც შეეხება კვერცხებ, გატეხამს, მოსპობს, საწყალად, ბარბინან. ნუ იქნები სადისტი, ადამიანო. გააკეთე ეს ფაქტი, დააბრუნე ადგილზე და გამჩენთან უკვე. וזה במקרה. კი კარე. არა რომ დაგეგმილად შენე შობახი გააკეთო აქანა ტრედების ის ბუდე და სპეციალურად და ამას არ ქვია ზელონიკრა მიკრე. შემთხვევით თუ მოგივიდა ასეთი რაღაცაო. შენ ამათ თუ გააკეთებო შემთხვევით გაკეთებულსაო, მე იმნაირ მოგიტან მერე მადლებსაო, აყვავდებიო თუ გააკეთებ წესიერად ჩემ დამარებებსაო. მერე მოდის ქითი ვნება ითხრა და სახლა შენე მიცოდეო. გაუკეთე ღობე თავან ზემოთ, რო არ ჩამოვარდეს ვინმე. სახლში ნუ დაიტოვებ კიბეს მერყევი, გაფუჭებული კიბე, რო კაცმა არ ჩამოვარდეს. ნუ დაიტოვებ წიგნებს, რომელშიც არ წაიკითხება, არაქაშრად დაწერილია. ეს ყველაფერი გამფუჭებელია, სულის მამსპობია. ნუ დაიდებ თეფილი, რომელიც ფასულია. ეს ყველაფერი შედის. ნუ იფიქრე ფიქრებს, რომელიც აკრძალულია. როგორც თავანზე უნდა გააკეთო ღობე, შემოღობო, შემოკრა შენი არემარე. შენ თავშიც ღობე გაიკეთე. ვეღა სიტა მაყაკელე გაგეხა, შენ თავს გაუკეთე ღობე. მასე მაყაკე, რა შეთევოთ? ირურე ყავერა, ყაში მეყავერა. რა შეთევოთ მაყაკე. ნუ იფიქრებ ცუდ რაღაცეებს. ფიქრები მერე გახორციელდება. ფიქრითაც არ იფიქრო. ნუ შემოიტან შენ თავში ისეთ აზრებს და ფიქრებს, რომლითაც რო ჩავარდები იცოდე. სახლი ააშენე, მაყაკე გააკეთე, ქაშრად შეხვედი მეზუზა დააგე. და გამადლიანებ შვილო, კაი ვენახიც გექნება. კაი ბაღჩა, კაი არემარე. მაშინ დაგამადლიანებ მეორე მადლ კიდე. ლოთის ზრა ქარმეხა ქილაინ, არ დათესო ქილაინი არეულად. სხვადასხვა ჯიში ერთმანეთთან. გაუფრთხილდი მაგას. ჯიშებ ნუ აურევ. სეკრეტია კაბალაში ამაში, არ შევალ ყველაფერში. მერე მოდის, ნუ დათოხნი მიწას. უღელ ნუ დაადებ, უღელ, ერთ უღელ, ხარ და ვირს. ე ეს რა წერავს, რა არის მიზეზი, იცი? ხარი მეტი მაგარია, ვირი საწყალი სუსტია. და ვერ აწევს უღელ ვერ დაიგივეთ და იტანჯება საწყალი ტირის. ესე მაგარი არისო. მიაბი დამაგვარი დამაგვარს. ლოთა ხაროშ ბეშორ უბახამორი ახტა. რა მე ხასი წერავს სხვა რაღაცას. და ესე მიდრაშიც მაქვს ნახული. ხარი ხარს გააჩნია ადგილი, სადაც რო ჭამს აჭმენს და ინახავს. მერე იცოხნება მალე გერა ამოაგ და ხელაღლად ღეჭავს, ცოხნის და ჭამს. საწყალი ვირ არ გააჩნია მაგე. ესე სულ ჭამაშია კეიფში. ესე უყურებს, ამის ენაპირი ინძრება, თოყლაობს, აი ზოგიერთი ხო, თვითონ წვადებშია, წვადებში სასმელი არ უყაშე, რა. ანი მეორე საწყალი ნუ ჭამ. ნუ გამოჩნდი იაკობი რა ფერუნება შვილებ. ნუ გამოჩნდებით მაძღრებად იმ ხალხთანო, რომელიც მშიერები არიანო. ეს მშიერია, საწყალია, გაჭირებულია, ამანტყოფი არ ეჭმევა, 500 ნაირი დიეტად გამოუწერა იქ ამას ნუ ჭამ, იმას ნუ დალებ, არა ჭამა ჩვენებტერმა, მაგრამ ეს არის სიმართლე, ხო, დაჯდება ამნაირი კაცი, საწყალი კაცი, ამნაირი კაცი. შენთან და ამას დაუჯდება, გვერდში ერთი ამანე გადაპიპინებული უწე და არ ვაჭე. ვერონო და ქივა ვერ კირბენა, ყველაფერი მიქოლა ბალაია, ბარუხ ჰაშემ, ბარუხ ამას ეუბნება ყველაფერი. ხლა ამნაირ ორ ადამიან ერთმანეთთან ნუ დააბა. საცოდავია საწყალი. ლოთა ხაროშ ბეშორ უბახამორი ახდა. ლოთილბა შაატნეზ სემერ უფიშტიმი ახდა. აი მატყლი არეული მატერია ერთმანეთში, ცემერი ფიშტანში რამდენად სიფრთხილე ჭირდება ყველაფერს. გედინითა ასელე ხა ციციტი გაიკეთე, ტანსაცმელ რო იცვამ ყველაფერს. შვილებო, ციციტი არ დაგავიწყდეთ. ტალით კატანი არ დაგავიწყდეთ. რო იცოდე, ვისაც ტალითი ადევს, თუ გინდა 613 მიცვა აქვს დაყენებული, გამოხვეულია ყოველთვის მადლებში. მასე ნახოთ 53 ხოცელი. ისრაელი, ხაბიბინ ისრაელ, შესიბება ნაკადოშ ბარუხ მიცვოთ. სახაფიფო საყვარელია ისრაელი, გამოხვეულია მადლებშიო, ციციტ ბებიგდო, თეფილინ ბეროშობის რაღო, მეზუზა ბებითხო. ვეალემა ქათუმ დავიდ ომერ, შევაღბაიო მილალთიხა, ალ მიშპეტე ციტეხა. ციციტ, ოთვინ ბეიუდა ხართ.. צדיק იუდ ცადიკ თավ. ცადიკ ივდოკ ციციოტავ თამიდ. სანამ ციცი დაიდებ, გაიშინჯე ყოველთვის. რო ქაშერი არის, არ იყოს ფასული, ხდება ზოგჯერ, რამდენი სიცხელე ჭირდება. ასე და ამგვარად აქ მთელი პარაშა მადლებით და სიკეთებით არის გამოხვეული. ერთი რაღაცას მოვყვები და ამით დავამთავრებ. თქვენ ეს დიდი მადლობა მთელი წელიწადი ამ გადაღებებზე. ეს არ არის, იცოდეთ, ეს დიდი მადლია. რა მნიშვნელოვანი, მე მოშესაც აგერ ვეუბნები, მოშეს მოსკოვიდან. მაგამ გახსნა ეს გაკვეთილი, წელიწადი ეს გაკვეთილი ტარდება, ხალხმა იმდენი სწავლა. მე რო თქვენ გელაპარაკოთ, განახოთ, რამდენი ვოცაპი მამდის შეკითხვები თეფილინის ალახოტებზე დღესე რამდენმა ხალხმა ჩვენ რო ვთქვით რომ თეფილინი გაშინჯეთ რაღაცა გაიშინჯა თეფილინები და ფასული გამოვიდა. არიან, მოვლიან აგერ ჩემთან ცოტა ხანში კიდე, ხო? მოკლედ, რამდენი ხალხია შაბათის შენახვა დაიწყენ. რამდენი თეფილინი მიზღემში რო არ დაუდვიათ, თეფილინის დადება დაიწყენ. წასულ კვირაში ქალმა დამირეკა, რაბი მიზღემში არ ყოფილვარ მიკვეზეო. ჩემ კუთხეშიო სადაც ცხოვრობო, თუ არის ვინმე მასწავლოს მიკვის ალახოტებიო. ჩვენ გაკვეთილიდან აქანა. ახლა მე შენ გეკითხები. ამდენი მიკვე, ამდენი თეფილინი, ამდენი ციციტი, ამდენი გამჩენის სამსახური, ამდენი დიბრე თორის მოსმენა, რაც ხალხმა მოისმინა. რამხელა მადლია თქვენი მადლი? თქვენ აზრზე არა ხართ. რაბი შმუელ? გადროს გამჩენ ამ შვილების ბედნიერება. მე მედროა ჩემი ქალიშვილების ბედნიერება. ამენ. თქვენ რა იცით რამხელა მადლი ტარდება? რამხელა მადლები ტარდება ძმაო, აგერ ეს წიგნი რო გამოდის აგერ, გამოსულია უკვე ხო ჩემი წიგნი, მაგრამ ჩვენ ჩამოვიდა ჯერ აქ ეპიდემიის გამო ფრენები არ არის თუ რაღაცა დაკაებულია. ჩამოვა რაღაცა არის, ხო არ ხო იქნება აქ არა. რამხელა სასწაულები კეთდება კაცო. დავამთავრებ ერთ რაღაცათი. ზოარის სიტყვებით. ესეთ პარაშათ კან ციპორთან დაკავშირებით ბარტყები, შიტი, დედა, კრუხი დამჯარი ზემოდან და ასეთი ამბავი. რიბი ელყაზარი, რიბი შიმღონის ვაჟიშვილი, ჩვენებურად ვე ამასკინი მიაზილუ ქეზო არარაკია უმაცდიკი არავინ ქაგოხაბილე ვინოღა მადონა ელოენუ ყალენუ უმაღასეიადენუ ქონე აღალენუ უმაღასეიადენუ ქონენენუ რიბი ელყაზარი, რიბი შიმღონის ვაჟი მისი ამ ხანაგებთან ერთად ხებრაიანსთან ერთადაო იარებოდნენ გზაზე დაო. შემოხვდა მას რაბის ერთი მტრედი, რომელმაც დაიწყო ჭყიპინიო. ეუნება რაბი ამ მტრედსა, იონა, იონა, მტრედო, მტრედო, კარგის მახარობელო, მშვიდობის და შალომის სიმბოლო. ჩვენ რაზეც რომ შენ იცი და გამოგიშვა შენმა ბატონმა, ჩვენ იქ მივალთ და მივაკითხავთ იმ ადგილსაო. ჩაიარა ამ მტრედმა და ყორანი მოდის და ყორანმაც დაიწყო ჭყიპინი. რაბი ეუნება თალმიდებს ამ ხანაგებს ხებრაიას. ეი, ახლოს ვართ ქალაქი ფეკიყინთანაო, აგერ ყორანმა მაცნობაო, რიბი ოსე რო ბრძანდება ფეკიყინის რაბი აბრძანებულაო. ახალგაზრდა რაბი წლოვანობაში ასაკი ქონდა პატარა. დაუტეებია ვაჟი, ქალიშვილი, ბიჭი და გოგო. პატარაები, კეტანი! კეტანი, ობლები! პატრონი არა ყავსო. აბელებად ჯიან ბავშვები. პატრონი არა ყავს. არც ბავშვებს და არც მეცვალებულს. მოდარაშეც არ არის ვინმე. სხვა რაბი რო იდარაშოს პეკინის ადგილი კუთხე გალილი ისრაელის ჩრდილოეთისკენ დაკარგულში არ ცხოვრობდა ხალხი იქანა, დიდი ნასწავლი ხალხი. არ იყვნენ რო გამოსულიყვნენ ედარაშთან და მოდი პატივი მივცეთ ჩვენ მეგობარსაო და მივიდეთ ორი სიტყვა ვთქვათო. შემოდიან პეკინის ქალაქში და დაინახენ ცხედარი რაბი იოსისი და მისი პატარა ბავშვი ზემოთ იყო ქროლავდა მამას ატირებდაო. პატარა ბავშვი. ელედ კატან ხამე შეშ, ელედ ბენ ხამე შეშ. რა იქნება 5-6 წლის ბავშვი. ამ პატარა ბავშვმა ასე დაატირა და დაიძახა ღმერთო ყოლმისაო. შენ ხო ბრძანდებიო, რომელიც რომ ასრულებ შენ თვითონაც, რაც რომ გაქვს დაწერილი სეფერ თორაში დავო. თორაში წერიაო, თუ ადამიან შემოხვდება გზაზე დავო, შემოხვდება კვერცხები და შემოხვდება მას პატარა ეფროხიმები წიწილებიო. მათზე დედა დამჯდარი კრუხიო, წერია თორაში რომ უნდა შეეშვა დედასაო, გაუშვა დედა და შვილები უნდა იყვანო. რა დაგიშავა მამა ჩვენმა რიბი იოსემაო, თუ შენ აყენებ რაც რომ წერია შენ თორაში, ჩვენ სიცოცხლეს ჯობდა მეგეკალით ჩვენე, მე და ჩემი პატარა დადა, უპატრონოდ არ დარჩენილიყავითო, გეგეშვა იგი მამა ჩვენი, დარჩენილიყო ცოცხალიო. და თუ იმას იტყვი, თორაში წერია დედაზე და იქ არ წერია მამაზე. მამა ჩვენი რაც რო დედა გვიბრძანდაო, ჩვენ ობლები ვართ დაბადების წუთიდანაო. დედა გადაყვა ჩვენ დაბადებასაო, ჩვენ გაჩენასაო. იმ დროდან მამა იყო ჩვენის მამაც და დედაც. მისი გადაცვალება ეს არის დედის სიკვდილი იგივე. გახლდა ჩვენში სიკვდილიანობა ოჯახში, დედა მოგვიკვდა, აგერ მამას გადაყვა. ჩვენი სიცოცხლე არისო, არე მარე არაბებით, სხვებით მაცხოვრებლებით, არ არის ებრაელებიც აქო, ვინ არის ჩვენი პატრონიო? დაიძახა რიბი ელყაზარმა ეუნება თალმიდებს, შელომო სიტყვები მეცხადება ეხლავო. შელომომ რო დასწერა შამაიმ ლერუმ ვერეც მიტახათ, ცები მაღლისკენ რომ არის რასაც ხედავთ, მეტი მაღალი არის კოსმოსი და ბოლო არ გააჩნიავო, დაბლა დედამიწაც არ არის გამოჩხრეკილიო. რა გამოჩხრიკავს ეხლა ამ სიტყვებმაო, რაც რომ გააკეთა ამ ბავშვის ნატირალმაო. მე ვხედავო, რაღაცა თეხია 11 მიდად რეალდებაო. მე ვხედავ რომ მკვდრების გაცოცხლება ჩვენი თვალი უნდა გვანახოს გამჩენმაო. ეს რაბიმ დაიძახა თუ არა ცეცხლით გამოიხვია ის კუთხე ადგილი. ე ბავშვი, მამა ცეცხლში გამოხვეული, ცეცხლი! ხალხი უყურებს ამას. წამოდგა რაბი იოსე მიცვალებული, დაბრუნდა ხელახლად. გამოდის მაღლიდან ბატკოლი შამაიმიდან. რაბი იოსე, შენმა შვილის სიტყვებმა გამოაღვიძა გამჩენის სიყვარულობა. მართლაც არ მოკვდები, სანამდეც არ გამოზდი შენ ქალვაჟს. 22 წელიწად გიმატებთ სიცოცხლეს. და მალახ ამავეთი, რომელიც რომ სიკვდილის ანგელოზი შენი სულის ასაღებლად იყო ჩამოსულიო, შენ სანაცვლოდ 13 ადამიანს ვაძლევთ ცოდვილიანებსაო, რომელიც ისინიც უნდა მომკვდარიყვნენ და ეს იქნება გამოსყიდვა შენი და შენ ბრუნდები ამ ქვეყნათაო. წამოდგა რაბი იოსე, გაცოცხლდა ხელახლად. რაბოთაი, ბევრი შეგვიძლიათ ვისწავლოთ. ცრემლებს ძალა გააჩნია, ლოცვას ძალა გააჩნია. არ გიფიქროთ ვინმე წაქცეულმა ავადმყოფმა დამთავრებული ვარ, არა ხარ დამთავრებული. ხმალი გალესილიც რომ იყოს კისერზე, წაქცეულიც რომ იყო და მიცვალებული რო ალეხე, აი გამჩენი დიდი ბრძანდება, ყველაფერი შეიძლება გახდეს. აი ეპიდემია წელიწადი ჩავიარეთ ძალიან ცუდი. ბევრიც დაგვაკლდა. ისრაელშიც, საზღვარგარეთ, მსოფლიო კუთხეს ბანუბა ეშუბა მაინ, მაგრამ იმედი მაქვს რომ გამოკეთდება. ჩვენ შესული ვართ ელულის თვეში. ვუახლოვდებით როშ აშანას. თხოვა კადოშ ბარუხუს თიხლე შანა ვეკორონოთეა. დამთავრდეს წელიწადი და მისნაირი ყველანაირი დამაგვარი კორონის. კორონა, დელტა, ლანდა, იუტა,. აი ვიცი 1000 სახელები გამოდის ყოველ დღე, გვაფიხ გვაშინებენ, ამერიკიდან ჩამოდისო იქიდან. ვერ გავიგე. მხოლოდ გამჩენივიც რომ ბრძანდება ჩვენი შემნახველი, უნდა შეგვინახოს. ქითეცე ლამილხამაყალო ივეხა. მთავარია ერთობა იყოს ისრაელში. ძმებმა ხელჩაკიდებულად ვიყოთ. შევიყვაროთ ერთმანეთი, ჩავიხუტოთ ერთმანეთი. ვასწავლოთ ერთმანეთი, დავარიგოთ ერთმანეთი. მეტი გამჩენისკენ, მთავრისკენ, სამსახურისკენ. არ დაივიწყოთ ის სიტყვები, რაც წაგიკითხეთ ლიბერატორის დასაწყისში. დედამიწა უკვე ტირის ბღავის. მეუბედურობა ცეცხლები, ხანძარი, წყლები, ბიჭო ხოშქაკალი იტალიაში. ვებერთენ ამ ხელა ტენისის ბურთების ხელა, კაცო, რა ხდება? მსოფლიო შეიცვალა. ეზე დევარიმ! ყველგან ცეცხლით დანთებული, გადაიცვალა ლეხები ისპანეთი, იტალია, აგერ ისრაელი, იერუშალაიმი. წყალდიდობა საქართველოშიც, ევროპაშიც, წყალი, ცეცხლით, ჭირით, დახოცვით, ნუ გავანჯაღრეთ ძალიან გამჩენი. მოდი დავბრუნდეთ გამჩენისკენ და გამჩენიც დაბრუნდება ჩვენსკენ. ყოფილიყოს მალე და ადრე გეულა შელემა, მაშიახის მობრძანება და გვენახოს სიკეთე და ბედნიერება. ამენ. ქენ იეი რაცონ.